მშვიდობისა საქმიან ეთერს ვიწყებთ 15 მაისს Pirveliზე BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. ევროპის საინვესტიციო ბანკი საქართველოს ენერგეტიკის სექტორში პროექტების განხორციელებას მხარს დაუჭერს. ბიზნესის რეაბილიტაციის და გადახდის უუნარობის პრაქტიკოსთა ასოციაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით გადახდის უუნარობის შესახებ ახალი კანონპროექტი უკვე მზად არის და ის მთავრობაშია წარდგენილი. რუსთავის ფოლადის და ჯეოსტილში ენერგოეფექტურ საწარმოებად გარდაქმნის პროცესი მიმდინარეობს. შემოგვაქვს ანტიდემპინგური კანონმდებლობა, რომელიც უზრუნველყოფს სამართლიან წესებს. ეს განცხადება ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა რუსთავში, ამავე რუსთავის ფოლადისა და ჯეოსტილში სტუმრობისას გააკეთა. ზუგდიდში რუხის მრავალპროფილურ საუნივერსიტეტო კლინიკაში ინფრასტრუქტურული სამუშაოები დასრულდა. მისი მშენებლობა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ჯამში 41 მილიონი ლარი დაუჯდა. PSP ჯგუფი ჯეოჰოსპიტალსის კლინიკების ქსელის შეძენას გეგმავს. ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით PSP-ში BMG-სთან ადასტურებენ. ევროკავშირმა საქართველოში ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით კიდევ ერთი ახალი პროექტის განხორციელება დაიწყო. პროექტი სამი ძირითადი კომპონენტისგან შედგება: ნარჩენების მართვის პრაქტიკის გაუმჯობესება მუნიციპალიტეტებში, წარმოებლის გაფართოებულ ვალდებულებასთან დაკავშირებული საკანონმდებლო ნორმატიული აქტების განხორციელებისა და წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების სისტემის დანერგვის ხელშეწყობა და ნარჩენების შესახებ მონაცემების ინტეგრირებული მართვის ეროვნული სისტემა. საქართველოს პირველად გაერო სტატისტიკის კომისიის წევრი გახდა. ქვეყანა 4 წლის ვადით ნიუ-იორკში გამართულ გაეროს ეკონომიკური და სოციალური საბჭოს შეხვედრებზე კენჭისყრის გარეშე ერთხმად არის არჩეული. წევრობის მანდატი კი 2020-23 წლების პერიოდს მოიცავს. საქართველოს კალათბურთის 2021 წლის ევროპის ჩემპიონობის თბილისში ჩატარების პრეტენზიას გამოვთქვამთ. მასპინძელი ქალაქის შერჩევასთან დაკავშირებით კალათბურთის საერთაშორისო ფედერაციის ევროპის კომიტეტის დელეგაცია ჩამოვიდა თბილისში. კომპანია თეკეტა ტრაკ ენდ ბასმა თბილისის სატრანსპორტო კომპანიას 50 ერთეული მანის მარკის ახალი 10 მეტრიანი ავტობუსები გადასცა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამოყირაებული მანქანების დემონტაჟი დაიწყო. გიორგი გახარიას უწყებაში განმარტავენ, რომ ინსტალაციები კამპანიის ფარგლებში დროებითი ღონისძიება იყო, რაც კამპანიის პრეზენტაციაზეც იყო ნათქვამი და აქედან გამომდინარე მანქანების დემონტაჟი ხდება. 13 აგვისტოს ჯარედ ლეტო 30 Second to Mars-თან ერთად ბლექსი არენაზე კონცერტს გეგმავს. მშვიდობისა საქმიან 4 შაბათს ვიწყებთ Pirveliზე BMG-ის გუნდთან ერთად და დილის 8 საათის პროგნოზით საინტერესო დღე უნდა იყოს BMG-ის მკითხველებისათვის და მაყურებლებისათვის. ვრცელი ინტერვიუის შემდეგ გიორგი ქობულიას პასუხებს კითხვებზე დღეს საქართველოს პარლამენტში ელოდებიან. მიუხედავად სატელევიზიო შეთავაზებაზე უარისა და სატელეფონო საუბრისა, რომელიც ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარესა და ყოფილ მინისტრს შორის შედგა, მთავრობის ყოფილ წევრს კანონმდებლები დღეს პარლამენტში კინოდარბაზში მაინც ელოდებიან. გიორგი ქობულია პარლამენტში 13 საათზე უნდა მივიდეს. როგორც დამოუკიდებელმა პარლამენტარმა ლევან კობერიძე ბუშინ თქვა, ეკონომიკის ყოფილ მინისტრს დეპუტატების გარკვეულმა ჯგუფმა წერილი გაუგზავნა და პარლამენტში ღია ფორმატში მისვლა შესთავაზა. შეხვედრა გაიმართება პარლამენტარებთან, ვისაც დააინტერესებს საქმიანობა, რაც გიორგი ქობულიამ 8 თვის განმავლობაში გასწია და დააინტერესებს ეკონომიკის განვითარებასთან დაკავშირებით მისი ხედვები. დაგროვდა ბევრი კითხვა. შეხვედრა კი 13 საათზე კინოდარბაზში შედგება. ეს ლევან კობერიძე თქვა გუშინ პლენარულ სხდომაზე. მას მალევე უკვე ყოფილმა თანაგუნდელმა მამუკამ დინარაძემ უპასუხა და თქვა, რომ უმრავლესობას ამ შეხვედრაზე არაფერი ესაქმებოდა. როგორც ჩანს, საპარლამენტო რესპუბლიკის დეპუტატებს აღმასრულებელი ხელისუფლების ყოფილი ან თუნდაც მოქმედი წევრების საქმიანობის შესახებ კითხვები არ აქვთ და არც ინტერესია რაიმე სიახლის მიღების. ერთის მხრივ გულწრფელი პასუხი იყო, არაფერი ესაქმებათ, არ აინტერესებთ და მორჩა და მაინც არავინ იცის, იქნება თუ არა ვინმე ქართული ოცნებიდან კინოდარბაზში, ვინც გიორგი ქობულიას კითხავს. რა ხედვებში ვერ დაემთხვა მისი და მთავრობის მეთაურის პოზიციები, რა საკითხებში ასწნენ, ან სულაც რატომ ვერ გაიგეს დარგობრივმა კომიტეტის წარმომადგენლებმა თუ სხვა დეპუტატებმა ეკონომიკის მინისტრის პოსტიდან გაშვების შესახებ, ვიდრე ტელევიზორს არ უყურეს. და თუ ეს კითხვები მაინც გაჩნდა, ამ კითხვებზე უფრო ზუსტი მოპასუხის ადრესატიც ადვილი საპოვნელია. რა მნიშვნელობა აქვს მოქმედი თუ ყოფილი მეოცნებები იქნებიან გამხმოვანებლები, ჯამში პასუხები მაინც
ასე თუ ისე საძებარია. ქობული არ წასულა, ის გადააყენეს და რატომ გადააყენეს? ან რატომ დანიშნეს თუ პრინციპულ მიდგომებში აცდა იყო ამაზე ძლიერი საპარლამენტო რესპუბლიკის შემქმნელებმა ფურცელზეც და რეალობაშიც როგორც თავად მიაჩნიათ, პასუხი ადრესატთან უნდა ეძებონ. გიორგი ქობულიას მოსმენა კი საინტერესო უნდა იყოს. მეჭი მეპარება რომ მან თქვას იმაზე მეტი ვიდრე Forbes-ის კვირასთან ინტერვიუში ისაუბრა, მაგრამ რატომღაც საინტერესოა მაინც დღეს როგორი ჩვენება შედგება კინოდარბაზში, რომელიც საქართველოს პარლამენტშია დაანონსებული. რომელსაც გამარჯვებული დიდი ალბათობით არ უნდა ჰყავდეს. რამდენს წააგებს ქვეყანა, ეს კიდევ ჩვენი დასათვლელი გახდება და ამასაც აუცილებლად დავიცვით. ამჯერად თქვა სხვათა შორის არ მოგვიწია, დავუკავშირდით, მივაკითხეთ, გავარკვიეთ და შედეგებიც არ დაგვიწყებია. საქმიანი დილა დაახლოებით 1 თვის წინ ხუდადოვის ტყის მიმდებარე ტერიტორიაზე მომრავლებულ სამშენებლო ნარჩენებზე გიყვებოდათ, რომელმაც წლების განმავლობაში მასშტაბებში საკმაოდ დიდს მიაღწია. თემას ტრადიციულად ბოლომდე მივყვებით, მოვიკითხეთ ტერიტორიაზე არსებული მდგომარეობა და დღეს განახლებული ინფორმაციით გიბრუნდებით ანუკა ჯოხაძის სიუჟეტით ეთერში. ხუდადოვის ტყის მიმდებარე ამ ტერიტორიას საქმიანი დილა პირველად 27 მარტს ესტუმრა. ადგილზე კი სხვადასხვა სახის როგორც საყოფაცხოვრებო, ისე სამშენებლო ნარჩენები დაგვხვდა. ეს ტერიტორიაც ხუდადოვის ტყეს ეკუთვნის, დამწვარ ხეებთან ერთად ნაგავსაყრელების დიდ პრობლემას წარმოადგენს ამ ტერიტორიისთვის, როგორც მაცხოვრებლები გვყვებიან, ეს ტერიტორია დანაგვიანებულია უკვე რამდენიმე წელია და საბოლოო ჯამში ასეთ მასშტაბებს მიაღწია. გავიდეთ ვენახევარი და ჩვენ პრობლემის მასშტაბურობიდან გამომდინარე ამ ადგილზე კვლავ მივედით. ალბათ გახსოვთ ეს ტერიტორია სავსე სხვადასხვა ტომრებითა თუ სამშენებლო მასალებით. ერთი თვის თავზე ჩვენ აქ მოსულებს ნარჩენების მაგივრად სხვადასხვა მიწის გორები დაგვხვდა. როგორც მოსახლეობა ყვება, სიუჟეტის ეთერში გასვლის შემდგომ პრობლემა ნაგვის დამარხვით გადაწყდა. ხუდადოვის ტყის მაცხოვრებლებისთვის მიწის უშველებელი გორები რთული შესამჩნევი ნამდვილად არ ყოფილა. როგორც ისინი ყვებიან, ნარჩენების მიწით დაფარვა დაახლოებით 1 თვის წინ დაიწყო და დღემდე გრძელდება. ხშირად ხედავენ მიწით დადურთულ მანქანებსაც, რომლებიც ამ ტერიტორიისკენ მიემართებიან. ისინი იმასაც ამბობენ, რომ ტერიტორიიდან ნარჩენების გატანა ნაწილობრივადაც კი არ მომხდარა. სიუჟეტის გასვლის შემდეგ არაფერი ამოვიდა რა მძიმე ტექნიკა და გადააყარეს ამ ნაგავს მიწა. მეტი არაფერი არ მომხდარა. გამგეობიდან იყვნენ ამოსულები და თქვეს, რომ ნუ ამ ეტაპზე ეს არის მაქსიმუმი, რისი გაკეთება შეგვიძლია, იმიტომ რომ ამის გატანა შეუძლებელია. ამისი ყველაზე დიდი საფრთხე ის არის, რომ ბევრი სხვადასხვანაირი მასალის ნარევი არის რა და ეს ერთად იხწნება და არის ძალიან ცუდი და მომწამლელი რა და თქვენც აგერ ხედავთ რომ აი აქ არის სულ მოსახლეობა და ეს ხევი უერთდება პირდაპირ ქვედახევს რა ანუ აქ ირგვლივ სულ სახლები არის. როგორც ჩვენთვის ცნობილია, ნარჩენებით სავსე ტერიტორიის მიწით დაფარვა აპრობირებული მეთოდია, რომელსაც ადგილობრივი თვითმმართველობები ხშირად მიმართავენ. საქმიანი დილა აღნიშნულ პრაქტიკასთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაციას სენს დაუკავშირდა. მათი თქმით, სანამ ნარჩენების მიწით დაფარვა მოხდება, მანამდე შესაბამისმა უწყებამ ეს ტერიტორია უნდა შეისწავლოს და უკვე ამის შემდეგ მოხდეს ამ ადგილის მიწით დაკონსერვება. ექსპერტები იმასაც ამბობენ, რომ მიწით დაკონსერვების შემდეგ აუცილებელია ტერიტორიის შემოსაზღვრა, რათა კვლავ არ მოხდეს ტერიტორიაზე ნარჩენების დაყრა. ხუდადოვის ტყესთან კი ჩვენ ვერანაირ ბარიერს ვერ შევხვდით, რომელიც გარკვეულ პირებს ნარჩენების ამ ტერიტორიაზე დაყრაში ხელს შეუშლის. ასეთი ტიპის უკანონო ნაგავსაყრელებზე პასუხისგებლობა ეკისრება ადგილობრივ მთავრობას, იმიტომ რომ ნარჩენების შეგროვება და ტრანსპორტირება ნაგავსაყრელამდე არის ადგილობრივი მთავრობის პასუხისგებლობა. აუცილებელია შეფასებული იქნას მდგომარეობა. რასთან გვაქვს საქმე, რა ტიპის ნარჩენებთან გვაქვს საქმე, რა მოცულობის ნარჩენებთან გვაქვს საქმე და ამის შემდეგ იქნას მიღებული გადაწყვეტილება, რა ტიპის საშუალებებით უნდა დაიხუროს ეს არაკანონიერი უკანონო ნაგავსაყრელები. თავარი არის, როდესაც ხდება ესეთი ტიპის სტიქიური ნაგავსაყრელების დახურვა, გათვალისწინებული იქნას ის მომენტი, რომ შემდგომში არ წარმოადგენდეს ეს მოსახლეობისათვის საფრთხეს. ამ შემთხვევაშიც დაუკავშირდით თბილისის მერიის მუნიციპალურ ინსპექციას, რომელსაც ამ ტერიტორიაზე ნარჩენების მართვა ევალება. უწყების პრესსამსახურში განგვეცხადეს, რომ ტერიტორია ნაწილობრივ ნარჩენებისგან გაიწმინდა, ხოლო ნაწილის მიწით დაფარვა მოხდა. წინა სიუჟეტისგან განსხვავებით მათ არათუ სატელევიზიო კომენტარისგან, არამედ წერილობითი პასუხისგანაც თავი შეიკავეს.
მოკლედ თემა საკმაოდ მწვავეა. შესაბამისად რჩება მხოლოდ ერთი კითხვა: რა ზეგავლენას მოახდენს დაკონსერვებული ნარჩენები იმ გარემოზე და ადამიანებზე, რომლებიც ამ ტერიტორიისგან არც თუ ისე შორს ცხოვრობენ. ანუკა ჯოხაძე დილიდან დასავლეთ საქართველოში გავაცილეთ. საინტერესო ისტორიები აქვს ჩვენთვის შესაგროვებელი და მათაც აუცილებლად მოგიყვებით ცოტა ხანში და ცოტა მოგვიანებით. იქამდე დასავლეთსაც და აღმოსავლეთსაც რომ უხარია და გულშემატკივრებს, ის გამარჯვება უნდა გამცნოთ. ნაცუბაშოს მესამე დღეს ქართულმა მებრძოლმა ლევან გორგაძემ, იგივე ტოჩინოშინმა კიდევ ერთი გამარჯვება მოიპოვა და ეს იმას ნიშნავს, რომ მას 3 ბრძოლიდან 3 გამარჯვება აქვს. სხვათა შორის გორგაძე მეოთხე არის მაეგაშირას ოკონოუმის დაპირისპირების შემდეგ ქულის მოპოვების კიდევ ერთი ასპარეზობაზე. სხვათა შორის ბაშოზე დღევანდელ მეტოქეს წინა 2 ბრძოლა ჰქონდა წაგებული მეტოქესთან, რომელთანაც ის შერკინებაში იყო. ოძეკის ტიტულის დასაბრუნებლად კი მას სჭირდება, რომ 12 დარჩენილი ბრძოლიდან 7 მაინც მოიგოს იმისათვის, რომ ეს ტიტული დაიბრუნოს. სპორტზე და ქართველი სპორტსმენების გამარჯვებებზე იმედი მაქვს, რომ ხშირად და ბევრჯერ მოგიყვებით და ამის მოყოლას არასოდეს დაგზარდებით. კიდეც სიმართლე უნდა ვთქვათ ისიც, რომ სპორტული ინტერესია სხვათა შორის კვარტალურ შედეგებში სადამდე გავალთ ამ წელში უაქციზო სიგარეტების გაყიდვა ვერ გაყიდვის ნაწილში. სამეგრელოში მაგალითად სულ ცოტა ხნის წინ 60,960 ღერი უაქციზო სიგარეტის შენახვა გადაზიდვის ფაქტებია გამოვლენილი და ტრადიციულად საგადასახადო კოდექსის 192 მუხლის მეხუთე ნაწილის შესაბამისად კანონდარღვევ მოქალაქეებს ეს საკონელი ჩამოერთვათ. საქმეთა მასალები კი საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის შესაბამისი მუხლით და შესაბამისი კანონმდებლობით სასამართლოს გადაეგზავნა. 6 და 12 მაისს იმავე ფინანსთა სამინისტრის შემოსავლების სამსახურის საგადასახადო მონიტორინგის დეპარტამენტმა საგადასახადო სამართალდარღვევის ჯამში 327 ფაქტი გამოავლინა. კერძოდ, ფინანსთა სამინისტრის შემოსავლების სამსახურის საგადასახადო მონიტორინგის დეპარტამენტის ოფიცრების მიერ შემოწმდა ჯამში 33,011 გადამხდელი, რის შედეგადაც დაფიქსირდა ასეთი სამართალდარღვევები, სასაქონლო ზედმეტების გარეშე ტრანსპორტირების 85 ფაქტი, ეკონომიკური საქმიანობის გადასახადის გადამხდელ საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესის დარღვევით განხორციელების 19 შემთხვევა და მომხმარებელთან ნაღდი ფულით ანგარიშწორებისას სალარო აპარატის გამოუყენებლობის ჯამში 223 ფაქტი. მართლა ზუგდიდის ხსენებაზე და სულტყუილად ელოდებით, რომ არჩევნების თემატიკაზე უნდა გადავიდეთ, ბევრად მნიშვნელოვანი და საინტერესო სიახლე იყო დასავლეთიდან ის, რომ ზუგდიდში რუხის მრავალ პროფილურ საუნივერსიტეტო კლინიკაში ინფრასტრუქტურული სამუშაოები დასრულებულია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ გახსნაც მალე უნდა შედგეს. საუნივერსიტეტო კლინიკის კომპლექსი 7 ბლოკის და სხვადასხვა ტიპის დამხმარე შენობა-ნაგებობებისაგან შედგება და მისი მშენებლობა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ჯამში 41 მილიონი ლარი დაუჯდა. დასრულდა სახელმწიფოს მიერ დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროსთვის ობიექტის აღჭურვის და ექსპლუატაციის გადაცემის პროცესიც და როგორც BMG-ს სამინისტროში განუმარტავენ მრავალ პროფილური საავადმყოფოს სამედიცინო აპარატურით და საწოლებით აღჭურვის პროცესი უახლოეს მომავალშია დაგეგმილი. საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი ცენტრი 220 საწოლზე იქნება გათვლილი, პარალელურად კი სამედიცინო პროფილის სტუდენტებისა და რეზიდენტებისათვის კლინიკის ტერიტორიაზე აუდიტორიები, ბიბლიოთეკა, სპორტულ-გამაჯანსაღებელი ინფრასტრუქტურა და სკვერები მოეწყობა. BMG-ს მკითხველისათვის სამედიცინო დაწესებულებების თემა აქტუალური და ნაცნობი უნდა იყოს. ბაზარზე სიახლეებს ველოდებით და ამაზე ბევრჯერაც დავწერეთ. მაგალითად, GIG-ის დამფუძნებელი დავით ბეჟუაშვილი კლინიკების ქსელ ჯეო ჰოსპიტალს ყიდულობს. ეს ინფორმაცია კომერსანტმა გავრცელა, ჩვენ კი გადავამოწმეთ და აღმოჩნდა ასეთი ამბავი, რომ გარიგების მონაწილე შესაძლო მხარეებთან დაკავშირებით ინფორმაციის მიღების შემდეგ GIG-ის პრესსამსახურში ამაზე ინფორმაციას არც ადასტურებენ და არც უარყოფენ. ჩვეულებრივი ბიზნეს საქმიანობა როგორ დასრულდება ამ ეტაპზე საუბარი ადრეა, აცხადებენ კომპანიაში. სხვათა შორის ამავე თემაზე BMG-მ კომენტარისათვის GPI Holdings-საც მიმართა, რომლის შვილობილი კომპანია ჯეო ჰოსპიტალსიც არის, თუმცა GPI Holdings-ში GIG-ის მხრიდან მათი შვილობილი კომპანიის დაინტერესების შესახებ ინფორმაცია კომერციული საიდუმლოებიდან გამომდინარე არ დაუდასტურებიათ. ამავე დროს ჯეო ჰოსპიტალსის შესყიდვასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები PSP ჯგუფში დაგვიდასტურეს. BMG-სთან თქვეს, რომ ბოლო 6 თვის განმავლობაში ჯეო ჰოსპიტალსის მენეჯმენტთან მოლაპარაკებები ინტენსიურად მიმდინარეობს. ჩვენ განვიხილავთ ჯეო ჰოსპიტალსის ქსელში არსებული კლინიკების 20 მილიონ ევროთ შეძენა
ქვეყანას და უახლოეს მომავალში ამასთან დაკავშირებით უფრო დეტალურად ვაცნობებთ საზოგადოებას თქვენს PSP ჯგუფში. ჯეოჰოსპიტალს კი შეგახსენებთ, რომ კლინიკების ქსელია, რომელიც 2011 წელს არის დაარსებული. ჯეოჰოსპიტალსის კლინიკები 5 რეგიონშია ქვეყნის მასშტაბით, ეს არის ქვემო ქართლი, იმერეთი, ცხეთამთიანეთი, სამცხე-ჯავახეთი და კახეთი. ნახოთ რა იქნება და ვინ გაჩნდება თუ ვისი პორტფელი გაფართოვდება კლინიკების ქსელის მიმართულებით. მე ყოველს ჯანმრთელობა მინდა გისურვოთ და ჩვენთან ავადმყოფობა რომ არ მოსულა, აი რა მოსულა და რა არა, ამაზე სხვათა შორის დღეს ვისაუბრებთ. თიბისი დაზღვევა და მისი ხელმძღვანელი გაგვაცნობენ ახალ პროდუქტებს საქმიან ეთერში და ეს აუცილებლად მოსასმენი სიახლე იქნება. დაზღვევა კი ზუსტად ის სერვისია, რომელიც ყველას და თითოეულს გვჭირდება. სწორედ მაშინ, როცა ჯანმრთელები ვართ, განურჩევლად იმისა, როგორია შემოსავალი და სწორედ იმის გათვალისწინებით, როგორია შემოსავალი. როგორ შეიძლება საქართველოში არსებული ხელფასები უცხოეთში არსებულ ხელფასებს, ამაზე საქსტატის მონაცემებს ჩავხედეთ. 2017 წელს საქართველოში დაქირავებით დასაქმებული მუშაკის საშუალო თვიური ხელფასი თითქმის 400 ამერიკული დოლარით იყო განსაზღვრული. ამ აჩვენებლით კი საქართველო მცირედით უსწრებდა ისეთ მეზობელ ქვეყნებს, როგორიც არის აზერბაიჯანი, სომხეთი და უკრაინა. მაგრამ მნიშვნელოვნად ჩამორჩებოდა ევროპის განვითარებულ ქვეყნებს. მაგალითად, ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის მონაცემებს თუ ჩავხედავთ, გერმანიაში საშუალო თვიური ხელფასი 4000 დოლარი იყო, რაც 10-ჯერ აღემატება საქართველოში არსებულ საშუალო ხელფასს. ორი მსხვილი მეზობელი ქვეყნიდან თურქეთში საშუალო ხელფასი დაახლოებით 1000 დოლარია და რუსეთში თითქმის 560 დოლარს შეადგენს. თუმცა თურქეთის მონაცემები 2014 წლის მდგომარეობას ასახავს და სავარაუდოდ დოლარში გამოხატული საშუალო ხელფასები მას შემდეგ შემცირდა ლირის მნიშვნელოვანი გაუფასურების შემდეგ, რამაც სხვათა შორის ჩვენზეც იქონია გავლენა. ყველაზე მაღალი ხელფასები კი დაახლოებით ეს არის თვეში 5000 დოლარის ტოლი არის ლუქსემბურგში, შვეიცარიაში, ისლანდიასა და შეერთებულ შტატებში. ვისურვებთ, რომ ანალოგიური შედეგი სულ მალე საქართველოსაც მოისმინოთ საქმიანი ეთერებიდან. BMG-ის ეთერებში კი ხშირად განგვიხილავს ლიდერი ქვეყნები მთლიანი შიდა პროდუქტის ან ერთსულ მოსახლეზე GDP-ის რაოდენობის მიხედვით. ამჯერად ლევან თაღიაშვილი შედარებით განსხვავებულ რეიტინგს შემოგთავაზებს, რომელიც Bloomberg-მა გამოაქვეყნა. მის დეტალებს უკვე თავად გაგვაცნობს ლევან დილამშვიდობის, რა მოამზადა დღეს დილის მაყურებლისთვის. დილამშვიდობის მივესალმებით ჩვენ საქმიან მაყურებელს. მოკლედ ერთსულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის რაოდენობის მიხედვით უკვე რამდენიმე წელია ლუქსემბურგი ლიდერობს 110000 დოლარით, მას შემდეგ მოყვება მაკაო, შვეიცარია, ნორვეგია და ასე შემდეგ. თუმცა დღეს სულ სხვა რეიტინგზე უნდა მოგიყვეთ, რომელიც Bloomberg-მა შეადგინა და მსოფლიო ბანკის საერთაშორისო სავალუტო ფონდის და გაეროს მონაცემებს და პროგნოზებს დაეყრდნო. სახელმწიფოები, რომელთა მთლიანი შიდა პროდუქტიც ერთსულ მოსახლეზე ყველაზე სწრაფად გაიზრდება 2030 წლისთვის. ამ სიაში სულ 7 ქვეყანა მოხვდა და მათი უმეტესობა აზიაშია. ესენია ბანგლადეში, ინდოეთი, ვიეტნამი, კოტ-დ'ივუარი, ეთიოპია, ფილიპინები და მიანმარი. თითოეული მათგანის ეკონომიკა გასულ წელს დაახლოებით 7%-ით გაიზარდა, რაც იმის თქმის საშუალებას გვაძლევს, რომ ერთსულ მოსახლეზე განაწილებული დოლარი მსგავსი ეკონომიკური ზრდის პირობებში 2030 წლისთვის რამდენჯერმე გაიზრდება. დავიწყოთ ბანგლადეშით. GDP ერთსულ მოსახლეზე 2018 წელს 1600 დოლარი იყო, თუმცა Bloomberg-ის მიხედვით 2030 წლისთვის ეს რიცხვი 5700 დოლარამდე გაიზრდება. ქვეყნის ეკონომიკური ზრდა 2018-ში იყო 7%. შემდეგ ინდოეთია, რომელსაც ძალიან ბევრი ექსპერტი 2030 წლისთვის მსოფლიო ეკონომიკების რეიტინგში მესამე ადგილს უწინასწარმეტყველებს. ქვეყანაში GDP ერთსულ მოსახლეზე ამჟამად მხოლოდ 1900 დოლარია, თუმცა 2030 წლისთვის 5400 დოლარამდე გაიზრდება. მისი ეკონომიკური ზრდა ასევე 7% იყო გასულ წელს. ვიეტნამმა ამ რეიტინგში ყველაზე მომგებიანი ადგილი დაიკავა, გამომდინარე იქიდან, რომ მისი მშპ ერთსულ მოსახლეზე შესაძლოა 2500 დოლარიდან 10400 დოლარამდე გაიზარდოს, რაც ჩვენ სიაში ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. მისი ეკონომიკა გასულ წელს 7.8%-ით გაიზარდა და 241 მილიარდს გადააჭარბა. მომდევნო ორი ქვეყანა ჩვენს მიმოხილვაში კოტ-დ'ივუარი და ეთიოპია, მათი GDP ერთსულ მოსახლეზე შესაბამისად 4400 და 2008 დოლარამდე უნდა გაიზარდოს. აღსანიშნავია, რომ ეთიოპიის მშპ 7.5%-ით გაიზარდა, კოტ-დ'ივუარის კი 7%-ით. დაგვრჩა ბოლო ორი სახელმწიფო, ფილიპინების მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე 3000 დოლარს მცირედით აღემატებოდა გასულ წელს, თუმცა 2030 წლისთვის ის სავარაუდოდ გაორმაგდება და 6900 დოლარს გადააჭარბებს. აქ ვგეტყვით, რომ ქვეყნის მოსახლეობის რაოდენობა 106 მილიონია. და ბოლოს მიანმარი, რომელიც ბენგალის ყურეში მდებარეობს, მისი GDP ერთსულ მოსახლეზე Bloomberg-ის მიხედვით მხოლოდ 1300 დოლარი იყო 2018 წელს. თუმცა თუ გამოცემას დაუჯერებთ, ის თითქმის გაოთხმაგდება და 2030 წლისთვის 4800 დოლარს მიაღწევს. სამწუხაროა, რომ საქართველოს მსგავს რეიტინგშიც ვერ ხვდება, თუ გავითვალისწინებთ
ეხმარებინებ ჩვენს ეკონომიკურ ზრდას და მთავრობის მოლოდინებს, არ უნდა გქონდეს სამწუხაროდ იმედი, რომ ეს ყველაფერი უახლოეს 2-3 ან თუნდაც 5 წელიწადში მოხდება. მას წელიწადზეც შეგვიძლია ვიმშილოთ, მაგრამ არ ამგონია რომ იქაც გასახარი შედეგები მივიღოთ. მადლობა ლევან მიმოხილვისათვის. ახლა ჩვენ წინ ბიზნესი ახლეების პირველი ბლოკი გვერდება და ვიწყებთ. თიბისი ბანკის სამეთო უყურო საბჭოს თავმჯდომარედ იურკი კოსკელო დაინიშნა. გადახდის უნარობის განპროექტით რეაბილიტაციის გეგმის დამტკიცებისათვის კი 12 თვიანი პერიოდია გაწერილი. კოდა ფარცხისი მანგლისი წალკა ნინოწმინდის გზის რეაბილიტაციისათვის 13,800,000 დაიხარჯება. ევროპის საინვესტიციო ბანკი საქართველოს ესებისა და გადამცემი ხაზების მოდერნიზაციაში დაეხმარება. ბანკი ასევე გეგმავს მხარდაჭერას აღმოსავლეთ-დასავლეთის დამაკავშირებელი ინფრასტრუქტურის განვითარებაში, რადგან როგორც EIB-ის ვიცე-პრეზიდენტის ვასილ ხუდაკი ამბობს, ეს ევროპასთან დამაკავშირებელი გზა მნიშვნელოვანია დიდ ევროპულ ოჯახში საქართველოს შემდგომი ინტეგრაციისათვის. მისივე თქმით, ბანკი ქვეყანას ხელს შეუწყობს ახალ ინოვაციურ საქმიანობაში, რადგან საქართველოს უზარმაზარი პოტენციალი აქვს გამოგონებების და ტექნოლოგიური მიმართულებით, როგორც არის მაგალითად ელექტრომობილურობა ადგილობრივი ტრანსპორტით. მამუკა ბახტაძეს მკაფიო ხედვა აქვს სამარშრუტო ტაქსების ელექტროავტობუსებითა და ეკოლოგიური მანქანებით ჩანაცვლებაზე, რასაც სიამოვნებით დაუჭერთ მხარს. ეს სწორედ ევროპის საინვესტიციო ბანკის ვიცე-პრეზიდენტის სიტყვები არის საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ. ამასთან საუბრისას ცნობილი გახდა, რომ ევროპის საინვესტიციო ბანკის პრეზიდენტი ივლისში საქართველოშიც უნდა ჩამოვიდეს და ის მონაწილეობას კონფერენციაში საქართველოს ევროპული გზა მიიღებს. ევროპის საინვესტიციო ბანკის მიერ საჯარო სექტორში დაფინანსებული საინვესტიციო პროექტების მოცულობა დაახლოებით 1,320,000,000 ევროა, ხოლო კერძო სექტორში EIB-ის მიერ გამოყოფილი არის 188,000,000 ევროს ოდენობის ფინანსური რესურსი. საქართველოს მთავრობის მეთაურთან განვიხილეთ ევროპის საინვესტიციო ბანკის საქმიანობის სამომავლო პერსპექტივები. ერთის მხრივ გავაგზავნებთ აღმოსავლეთ-დასავლეთის დამაკავშირებელი ინფრასტრუქტურის მხარდაჭერას, რადგან ეს ევროპასთან დამაკავშირებელი გზა მნიშვნელოვანია დიდ ევროპულ ოჯახში საქართველოს შემდგომი ინტეგრაციისთვის. ასევე მხარს დაუჭერთ ენერგეტიკის სექტორში პროექტების განხორციელებას, ჰიდროელექტროსადგურებისა და გადამცემი ხაზების მოდერნიზაციას. ამ კონტექსტში გსურს ხელი შეუწყოთ ახალ ინოვაციურ საქმიანობას, რადგან საქართველოს უზარმაზარი პოტენციალი აქვს გამოგონებებისა და ტექნოლოგიური მიმართულებით, როგორიცაა მაგალითად ელექტრომობილურობა, ადგილობრივი ტრანსპორტი. პრემიერ-მინისტრს მკაფიო ხედვა აქვს სამარშრუტო ტაქსების ელექტროავტობუსებითა და ეკოლოგიური მანქანებით ჩანაცვლებასთან დაკავშირებით. ამდენად სიამოვნებით დაუჭერთ მხარს ადგილობრივი საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებასა და მოდერნიზებას, რათა მგზავრობა ეკოლოგიურად უფრო სუფთა და უსაფრთხო გახდეს. რუსთავის ფოლოდი ენერგოეფექტური ხდება. მეტალურგიული ქარხნის გადაიარაღების შესახებ გეგმები კომპანიის წარმომადგენლებმა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს გააცნეს. ნათია თურმავა ამბობს, რომ საწარმოს უკვე დაწყებული აქვს ტექნოლოგიური პროცესი, რომ ნაკლები ელექტროენერგია მოიხმარონ და ატმოსფეროში ნაკლები გაფრქვევა იყოს. ისასალმებელია, რომ საწარმო გეგმავს სრულად განახლებას, დაწყებულია უკვე ეს პროცესი. რაც თავარია, უფრო ენერგოეფექტური გახდება, იმიტომ რომ იგეგმება ახალი ტექნოლოგიების დანერგვა, რისი წყალობითაც დაახლოებით 30% შემცირდება ელექტროენერგიის მოხმარება და ჩვენ გვერდში დაუდგებით ამ ამოცანების განხორციელებაში. ასევე ვსჯელობ სხვა პრობლემებზე, მათ შორის დახმარება სჭირდება საგარეო ბაზრებზე, საექსპორტო ბაზრებზე, რომ ყველგან არადისკრიმინაციული გარემო დახდეს, ხოლო შიდა ბაზარზე ისედაც საკმაოდ გლავნად არის ეს საწარმო, უბრალოდ გვერდში დგომა სჭირდება, რომ დავიცვათ უხარისხო ანალოგებისაგან. ჩვენ ხარში დაუდგებით მსხვილ მეტალურგიულ საწარმოებს მათ შორის, რომ ეს არის ძალიან დიდი დასაქმება. ტექნიკის მაღაზიებს შიდა განვადებებთან დაკავშირებით სიფრთხილე მართებთ. ამის შესახებ განცხადება საბანკო ასოციაციის თავმჯდომარე ალექსანდრე ძნელაძემ გააკეთა. მისი თქმით, მათ ეგრეთ წოდებულ საბანკო რეგულაციების ამოქმედებამდეც ჰქონდათ პროგნოზი, რომ ბაზარზე მსგავსი ტიპის სერვისი გამოჩნდებოდა. აღნიშნული პორტფელი ატარებს ზუსტად იდენტურ რისკს, რა რისკსაც ატარებს საფინანსო ინსტიტუტი, უბრალოდ აქ უნდა ავწონოთ ის საკითხი, რომ საფინანსო ინსტიტუტი არის პროფილური ზუსტად ცეცხლის გამცემი ორგანიზაცია და ამ შემთხვევაში შიდა განვადებები არის ახალი, ესე ვთქვათ, ახალი ხილი, ვთქვათ, ახალი პროდუქტი არა საფინანსო ინსტიტუტებისთვის.
მაქსიმალური სიფრთხილე მართავთ, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს რო გამოსავალი იქნებოდა და ეს გამოსავალი რო იქნება შემდგომ პერიოდშიც, ამაზე გქონდა საუბარი არა დღეს, არამედ ოქტომბერში, როდესაც ველოდებოდით თქვა ნოემბერში აღნიშნული რეგულაციების შემოსვლას. მობილურ ზარებზე ფასის ჭერი დაწესდება, კერძოდ დღეიდან ევროკავშირის საერთო ევროპულ ჭერს განსაზღვრავს მობილური ზარების ფასზე, ეს კი იქნება 19 ევროცენტი 1 წუთზე და 6 ევროცენტი 1 მოკლე ტექსტურ შეტყობინებაზე. ამასთან დაკავშირებით ბრიუსელში გამართულ ბრიფინგზე ევროკომისიის წარმომადგენელმა განაცხადა, ამ ერიდან მობილური ზარის წუთობრივი საფასური არ შეიძლება აღემატებოდეს 19 ევროცენტს, ხოლო ერთი SMS გზავნილის ფასი 6 ევროცენტს გადაწყვეტილება ევროპელ მომხმარებელს პრაქტიკულ შედეგს მოუტანს და მობილურ კავშირზე ერთიანი ევროპული ბაზრის ცალკეულ ქვეყნებში დისპროპორციული ფასების გამოსწორებას ხელს შეუწყობს. აღნიშნავენ ევროკავშირში ფასში დამატებითი ღირებულების გადასახადი გათვალისწინებული თავის მხრივ არ არის. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებთან და ტურისტულად მიმზიდველ ისეთ ადგილებში, საიდანაც შორეული ხედები, გადმოსახედები იშლება, მოედნების მშენებლობა იწყება. პროექტის განხორციელების მიზანი კი ტურისტული ადგილების მიმზიდველობის გაზრდა. მუნიციპალური განვითარების ფონდი პროექტის განხორციელებას სტუდენტების ჩართულობით აანონსებს, რისთვისაც მემორანდუმი გაფორმდა აპოლონ ქუთათელაძის სახელობის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიასთან და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტთან. მემორანდუმის საფუძველზე სტუდენტები გადმოსახედი მოედნების ესკიზურ პროექტებს შეადგენენ, რომელთაგანაც საუკეთესო სპეციალური კომისიის მიერ იქნება შერჩეული და ეს შერჩეული ესკიზები პროექტების ავტორის სტუდენტების მონაწილეობით უკვე მშენებლობის პროცესში ჩაერთვებიან, ამ სახით კი ისინი სტაჟირებას მუნიციპალური განვითარების ფონდში გაივლიან. დამოუკიდებლობის დღეს ქართული პროდუქცია უნდა გამოიფინოს თბილისში. სააგენტო საწარმოო საქართველოში ორგანიზებით, რომელიც რუსთაველის გამზირზე სამეწარმეო ბაზრობას გამართავენ, სწორედ დამოუკიდებლობის დღის ღონისძიებები იგეგმება. მასში 100-მდე მეწარმე მიიღებს მონაწილეობას. გამოფენა გაყიდვაზე წარმოდგენილი იქნება საქართველოში დამზადებული პროდუქციის რამდენიმე სახეობა. გამოფენა გაყიდვის გარდა ღონისძიებაზე საკვები ობიექტები, გასართობი სივრცეები, სხვადასხვა სახის ვორქშოპია დაანონსებული. გარდა ამისა, დღის თემატიკიდან გამომდინარე გააზიარეთ ცოდნა. ქართველი მეწარმეები სტუმრებს გაუზიარებენ იმ სამეწარმეო გამოცდილებას, რომელიც წლების განმავლობაში შეიძინეს და საკუთარ ბიზნესად აქციეს. ბოლნისის მუნიციპალიტეტში სოფელ ტალავერის მიმდებარედ ტუფის 5 წლიანი მოპოვების ლიცენზიის გასაცემად ელექტრონული აუქციონი გამოცხადდა. პირობების თანახმად სასარგებლო წიაღისეულის მოპოვებითი სამუშაოები უნდა ჩატარდეს თანამედროვე სტანდარტების და მეთოდიკის შესაბამისად, მკაცრი გარემოს დაცვითი მოთხოვნების გათვალისწინებით. ტუფი კი სამშენებლო მასალად გამოიყენება, მისი თვისებებიდან გამომდინარე, მასზე მუშაობა შედარებით ადვილია და შესაძლებელია გამოყენება როგორც სამშენებლო ბლოკის, ასევე ფასადების დასამზადებლად. შინაგან საქმეთა სამინისტრო საგზაო უსაფრთხოების კამპანიის ფარგლებში ქვეყნის მასშტაბით განთავსებული ამოყირაებული მანქანების დემონტაჟს იწყებს. დემონტაჟის პროცესი 2 დღეა რაც მიმდინარეობს. უწყობაში განმარტავენ, რომ ინსტალაციები კამპანიის ფარგლებში დროებითი ღონისძიება იყო, რაც კამპანიის პრეზენტაციაზეც ითქვა და მანქანების დემონტაჟი აქედან გამომდინარე ხდება. ქვეყნის მასშტაბით ამობრუნებული მანქანები ქუჩებში რამდენიმე კვირის წინ გაჩნდა. ადიგენის არილის ვარხის უდის ნომერ 2 წახნის საჯარო სკოლამდე მისასვლელ გზებს რეაბილიტაცია ჩაუტარდება. სამუშაოებისათვის კი ადიგენის მერიამ ტენდერი 450.532 ლარზე გამოაცხადა. სოფელ უდეში სარეაბილიტაციო გზა ადიგენი უდი არალის დამაკავშირებელი შიდა სახელმწიფოებრივი გზიდან იწყება და მიერთებით მთავრდება სოფლის საჯარო სკოლის შესასვლელთან. სარეაბილიტაციო გზის მთლიანი სიგრძე კი 394 მეტრია. სოფელ წახნის საჯარო სკოლის და რიტუალების სახლის მიმართულებით გზის რეაბილიტაცია ასევე წახნის ცენტრალური შიდა გზიდან დაიწყება და ის გასცდება სკოლის შესასვლელს და დამთავრდება რიტუალების სახლთან მოედნის მოწყობით. სარეაბილიტაციო გზის სიგრძე ამ შემთხვევაში 336 მეტრია. სატენდერო დოკუმენტების მიხედვით კი წინადადებების მიღება შესაბამისი დაინტერესებული კომპანიების მხრიდან 28 მაისს დასრულდება.
სახალხო დამცველის მიერ სკოლების შესახებ მომზადებული ანგარიშის მიხედვით წყლის გარეშე დარჩენილ სკოლებს შორის სამცხე-ჯავახეთი ქვეყნის მასშტაბით ნომერ პირველია. რეგიონში უწყლოდ სულ 24 სკოლა აღრიცხული. განსაკუთრებით რთული მდგომარეობა ამ მხრივ ნინოწმინდაშია. ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის 38 სკოლიდან წყალი მხოლოდ 16-შია. 12 სკოლაში მოსწავლეებს წყლის დასალევად გასვლა, როგორც ანგარიში აღნიშნული სკოლის ეზოში უწევთ, 10 სკოლაში კი წყალი საერთოდ არ არის. ახლა ისევ ლევან თაღიაშვილი უნდა დაგვიბრუნდეს ეთერში, რომელიც ბიტკოინის მეორე სიცოცხლეზე მოგვიყვება და იმ განვლილ გზას გვაჩვენებს, რომელიც კრიპტოვალუტამ 2010 წლიდან დღემდე გაიარა. ლევან, როგორ იყო ბიტკოინის ფასი ადრე და როგორია ახლა? 20.000-ზე ნუ ავიღებთ მაინც და მაინც 2 ეთერს. ნამდვილად. მოკლედ, ყველას კარგად გახსოვს 2018 წელს, როგორი ციებ-ცხელება იყო კრიპტოვალუტების და განსაკუთრებით ბიტკოინის გარშემო. სანამ ბოლოდროინდელ მოვლენებზე და ჯონ სნოუს მსგავსად ბიტკოინის გაცოცხლებაზე გეტყვით ერთი-ორ სიტყვას, მისი აღმასვლისა და დაღმასვლის შესახებ მოგიყვებით. კრიპტოვალუტა ბიტკოინი 2010 წლის აგვისტოში დაიბადა, როდესაც მისი ღირებულება მხოლოდ 7 ценტი იყო. რამდენიმე წელი ციფრული ვალუტის ფასი $20 არ ცდებოდა და მაქსიმუმ პიცას თუ შეიძენდით ბიტკოინის გაყიდვის შემდეგ. თუმცა 2013 წლის შემდეგ წლის მეორე ნახევარში ღირებულება დაახლოებით $1120-მდე ავიდა, შემდეგ იყო რამდენიმე წლიანი ჩავადრო 2017 წლამდე. 2017 წლის გაზაფხულის შემდეგ იწყება ნამდვილი ატრაქციონი და ამბების კორიანტელი, რომლის პიკიც დეკემბერი იყო. ფასმა ყველანაირი რეკორდი მოხსნა და თითქმის $20,000 დააფიქსირა. დეკემბრის შემდეგ მთელი მსოფლიო უდიდესი რყევების მომწრე გახდა, როდესაც ფასი ხან 3, ხან 6 და ხანაც $7,000 იცვლებოდა. ხანგრძლივი დუღილისა და განსაცდელის შემდეგ ბირჟების ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი საპნის ბუშტი $7,500-მდე დასტაბილურდა და ამ დერეფანში თითქმის დაახლოებით 9 წელი იარა. ამ პერიოდის განმავლობაში კვლავ არსებობდა გადარჩენის იმედი, თუმცა ბიტკოინ ქეშის შემქმნელების დაპირისპირებამ და გაყოფამ კრიპტოვალუტების ბაზარი სერიოზულად დააზიანა, რასაც ბიტკოინის ემსხვერპლა და საბოლოო ჯამში გამოთქმა ჩათრევას ჩაყოლას ჯობსო გამართლა კიდეც. მისი ღირებულება $3,500-საც კი ჩამოწდა. ამან კი ნაღამ გულები გაუხეთქა მაინერებს, მაგრამ ჯონ სნოუს გაცოცხლების არ იყოს. რამდენიმე კვირის წინ ბიტკოინი და მასთან ერთად სხვა კრიპტოვალუტებიც ნამდვილად მეორედ დაიბადა და ბოლო 1 თვის განმავლობაში მისმა ღირებულებამ $3,000, ანუ 60%-ით მოიმატა. ეს ყველაფერი ეგრეთ წოდებული ხარების ბაზარს უკავშირდება, რომლის დროსაც ბაზარზე თითქმის ყველა აქტივის ღირებულება იმატებს. ამჟამად ერთი ბიტკოინის შეძენა $8,200 ფარგლებში შეგეძლებათ. გამომდინარე იქიდან, რომ მისი ფასი მხოლოდ მოთხოვნა მიწოდებაზეა დამოკიდებული და არანაირი რეგულაცია ან თუნდაც ბერკეტი არ არსებობს, რთულია ივარაუდოთ, თუ როგორ განვითარდება მოვლენები. აქვე ორივე სიტყვით სხვა კრიპტოვალუტების ფასის ცვლილებასაც გეტყვით. ეთერიუმის ღირებულება ბოლო 1 კვირის განმავლობაში $47-ით გაიზარდა, ბიტკოინ ქეშის $100-ით, თორქოინის კი $370-ით. ნახოთ მოკლედ როგორ გაგრძელდება ბიტკოინის საგა და ვისი პროგნოზები გამართლდება. ცხადია, საქმიანი დილის მაყურებელს სერიოზული ცვლილებების შემთხვევაში აუცილებლად ჩავაყენებთ საქმის კურსში. მადლობა ლევან, საინტერესო მიმოხილვისათვის. დარწმუნებულია, რომ არც ცვლილებები მომავალში გამოგრჩება. ახლა კი დრო არის, რომ ამინდის პროგნოზს გავეცნოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის ტრადიციულად ყველაზე სანდო ინფორმაციას და მათივე ინფორმაციით ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასებით, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, უნალექოდ იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების გარეთ. სოხუმში 28 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბათუმში და ქობულეთში 27 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ქუთაისში 32 გრადუსს აღწევს ტემპერატურა, ზუგდიდში 30 დაფიქსირდება, ანაკლიაშიც 30 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ოზურგეთში 32 გრადუსია მოსალოდნელი, ონში 27, ისევ როგორც ცხინვალში, სხვათა შორის, გორში 28 გრადუსი იქნება, მარნეულში 30 გრადუსი დაფიქსირდება, რუსთავში 29, ახალციხეში 27 გრადუსი იქნება, ბორჯომში 28 გრადუსს აღწევს ტემპერატურა, ბაკურიანში 21 გრადუსი იქნება, ახალქალაქში 19 გრადუსს ელოდებიან, სტეფანწმინდაში 18 გრადუსი იქნება და თელავში მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსს მიაღწევს. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, იქროლებს სუსტი ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში 15 მაისს იქნება 29 გრადუსი. აი ასეთი ამინდი გველოდება მთელი ქვეყნის მასშტაბით. ამითთან ერთად, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის კარგი განწყობა, საქმიანი მომზადება და საქმიანი დღისთვის სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ ეთერს.
ავტომობილების მფლობელებისათვის და ეს ის შემთხვევა, რომ არა მხოლოდ მათთვის, კომპანია Galf-ის სიახლეა. 16 მაისიდან Galf-ი მთელ ქსელში G-Force-ის ტიპის საწვავის განაახლებს. Green Booster-ი სპეციალური დანამატი საწვავს უფრო ეკომეგობრულ ხდის და უფრო ზუსტად კი მავნე კომპონენტების ემისია 40%-ით შემცირდება. რის ხარჯზეა გარემოზე ზრუნვა შესაძლებელი და რას გულისხმობს სიახლე, უფრო დეტალურად სტუმრები გაგვარკვევენ ამ ამბავში. ნინო ჯიბლაძე, Galf Georgia's ვიცე-პრეზიდენტი, ეკალა ალიაშვილი, ალიანსის საგზაო საფრთხეებისთვის დამფუძნებელი და გოგა ჩანადირი სამოქალაქო აქტივისტი, ფოტოჟურნალისტი არის ჩვენთან ერთად, ოღონდ ფოტოებს არ იღებს. მოგესალმებით. დილამშვიდობისა. თავარი კითხვა, მოდი ნინჩოსგან უნდა დავიწყო. რის ხარჯზე შეიძლება რომ საწვავი გახდეს უფრო მეგობრული, როგორც მომხმარებლისათვის, ისე ეკოლოგიისათვის და პირველი კითხვა, რაც გუშინდელი ანონსის შემდეგ გაჩნდა, ეს ნიშნავს წვის რაოდენობა ხომ არ იზრდება, ანუ უფრო მეტი საწვავი ხო არ ჭირდება მომხმარებელს იმისათვის, რომ მოგესალმებით ანა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მიხარია რომ თქვენთან ვიწყებ ამ მე მიხარია საწვავის შეგვიძლია ამ ფორმატში ვიზაუბროთ ასეთი თემა. ჩვენი დღევანდელი მისია არის რომ რაც შეიძლება მეტად ჩემი პირადად მისია რომ საზოგადოებას გავაგებინო მართლაც რა ხდება. ეს არის ძალიან ადვილ ენაზე რომ ვთქვათ, ყველაფერი, მათ შორის საწვავი მსოფლიოში ვითარდება. ტექნოლოგიები თვითონ საწვავის ისევე როგორც ბევრი სხვა პროდუქტის ვითარდება, მიდის წინ და არის ესეთი დანამატები არსებობს ბუნებაში და ძალიან ბევრი ადამიანი ზრუნავს იმაზე, რომ საწვავისთვისაც მოიფიქრეს ფორმულა. ეს არის ამ შემთხვევაში Green Booster-ი, რომელიც საწვავს ბევრად უფრო ნაკლებ მავნებელს ხდის გარემოსთვის. ეს არის ისეთი და წვასაც ამცირებს. რა თქმა უნდა, წვას ამცირებს. ეს ჩემთვის პირადად უკვე მეორე ის არის, რა ქვია, ნაწილი, ხო, პრობლემის. წვას ამცირებს, აუცილებლად უფრო ნაკლებ 1 კილომეტრს გადიხარ, არ უნდა ნაკლები საწვავი გჭირდება, მარტივენაზე რომ ვთქვათ და ეს არის ერთ-ერთი ძალიან კარგი, ორი ძალიან კარგი თვისება, რასაც Green Booster-ი შესძენს ჩვენს საწვავს. ეს ხომ ნიშნავს, რომ გაიზრდება ფასი შესაბამისად ამ საწვავის, ამ კომპონენტის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი კომპანიამ ეს პასუხისმგებლობა აიღო და ეს უფრო საზოგადოების წინაშე, ქვეყნის წინაშე პასუხისმგებლობაა, ფასს ეს არანაირად არ შეეხება, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთვის, რა თქმა უნდა, ეს არის დამატებითი ხარჯი, მაგრამ სანამ ამას არ მიაღწია მენეჯმენტმა, რომ ეს ერთ-ერთი კიდევ უფრო დამატებით ჩვენ ისედაც არ გვაქვს სუდი ხარისხის საწვავი, Galf-ის საწვავი, კარგი ხარისხის საწვავია, ჩვენ უკვე წლებია ვატარებთ ძალიან კომპეტენტურ ლაბორატორიებთან საწვავის ხარისხის შემოწმებას. ეხლაც მოვიდა იქ გუშინ, ჩვენ ორშაბათს უკვე ჩაუშვით მთელს ქსელში Green Booster-იანი საწვავი და ეხა უკვე ანუ ვინც ასხავს ჩვენთან ასხავს იმ საწვავს, რომელშიც გოგირდის შემცველობა დასაშვებ 10 მილიგრამზე უფრო ქვემოთ არის 6. ეს არის ევროს სტანდარტებით დასაშვები 10 მილიგრამი კრიტერიუმი კი, რომელიც 10 მილიგრამამდე თუ არის გოგირდი, ეს არის უმნიშვნელო ნორმა. კი, ნორმა და არის უმნიშვნელო ზიანი და ჩვენთან არის Green Booster-იან საწვავში არის უკვე 6. ხოლო ტყვია, კი, კიდევ უფრო ნაკლები, მინიმალურ დასაშვებ ნორმაზე კიდევ უფრო ნაკლები, ხოლო ტყვის შემცველობა არის დაშვებული ზღვარი ასევე 10 და ბოდიში 6 და არის ჩვენთან 2.5. ანუ 2.5-ზე კიდევ უფრო ქვემოთ. ანუ ეს იმას მიუთითებს, რომ ტყვის და გოგირდის შემცველობა საწვავში, რომელსაც ქვია ჩვენთვის G-Force-ის საწვავი და არის აი ამ დანამატით უკვე იყიდება. ეს დანამატი ხება დიზელსაც მინდა. ყველაფერში არის ჩაშვებული ეს დანამატი, დიახ და აი ეს არის ის ძირითადად რაც მინდოდა მე მომეყოლა. დანარჩენი შეგვიძლია ვნახოთ ასევე ვიდეო რგოლი. ხო, საინტერესო ვიდეო მოგვიზარდა Galf-მა, რომელიც კეთილინებით ჩვენს გამოგვიგზავნეს, იმისათვის რომ ჩვენს მაყურებელს ვაჩვენოთ და ვიდრე დანარჩენ სტუმრებთან გავაგზავნებთ საუბარს, მოდი ვიდეო რგოლი ვნახოთ. სიახლე Galf-ში განახლებული ეკომეგობრული საწვავი G-Force Green Booster-ის დანამატით. მისი უნიკალური ფორმულა მნიშვნელოვნად ამცირებს მავნე ნივთიერებების გამოყოფას ჰაერში. ჩვეულებრივი საწვავისგან განსხვავებით G-Force-ის ზრდის განვლილ მანძილს. შესაბამისად ამცირებს ხარჯს საწვავზე, ეფექტურად ასუფთავებს ძრავს ნადებისგან და ამცირებს ცვეთას. გადადი G-Force მხოლოდ Galf-ის ქსელში.
ეხლა მინდა რომ ვიკითხო ეკა შენთან 40%-ით შემცირება, ანუ რიცხვები შთამბეჭდავია, განახევრება არის ფაქტობრივად, მაგრამ რა ეფექტი შეიძლება მისცეს ამან გარემოს, იმიტომ რომ ეს ის სფერო არის, რომელზეც ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ, მაგრამ მე რაღაც რიცხვებში რთულია ხოლმე ამის გადმოცემა, იმიტომ რომ რაღაც საბოლოო შედეგი შეიძლება არ მოგწონს, მაგრამ აი როგორ შეიძლება შევცვალოთ, ეს რთულად სამსჯელო საკითხი არის. რა შეღავათი შეიძლება მისცეს გარემოს და თითოეული ჩვენგანის ჯანმრთელობას, როდესაც თუნდაც ის ადამიანები, ვინც მოიხმარენ გალფს, გახდებიან 40%-ით ნაკლებად დამაზიანებლები გარემოს მიმართ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ნიჩოს დიდი მადლობა, რომ მუდამ რაღაცნაირად ჩვენ პარტნიორობთ ამ მიმართულებით. თუ ყველა რაღაცნაირად არ ჩავერთეთ ჩვენ აი ამ სუფთა ჰაერის კამპანია იქნება ეს პოპულარიზაცია ტექნიკური ინსპექტირების, სუფთა საწვავისაც ასეთი მტკივნეულია ჩვენთვის და მუდმივად ამაზე ვსაუბრობთ. რა თქმა უნდა, მხოლოდ ერთ მხარეს არ შეუძლია ამ საკითხის მოგვარება და მართლაც მოხარული ვარ მე გავეცანი გუშინ ზუსტად ამ პარამეტრებს კი, მზად არის ეს ლაბორატორიული კვლევა, ჩვენ დავაგზავნეთ ექსპერტებთან სერტიფიკატები ოფიციალური, ასევე ეკა გაეწვა ამ სერტიფიკატებს. შვეიცარიული ლაბორატორია SGS-ი, კი. დიახ, და ნახეთ რომ ზუსტად რაც დავეთანხმებოდი ნინჩოს ის პარამეტრები, რაც იმაზე ნაკლებია, ვიდრე ქართული სტანდარტი და პრაქტიკულად ევროპულ სტანდარტებს უტოლდება და ასეა. და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ამას წინათაც გავაკეთეთ აქცია სხვათა შორის გალფთან პარტნიორობით, სადაც შევამოწმოთ იმ ავტომობილების გამონაბოლქვი, რომლებიც გაიარეს ტექნიკური ინსპექტირება, ჰქონდათ ამის დამადასტურებელი საბუთი, მაგრამ 12-დან 5-მა ვერ ჩააბარა გამონაბოლქვის ტესტი ქუჩაში. რას ნიშნავს ეს? შემდეგ ვეკითხებოდით ამ მძღოლებს, რაშია საქმე და ისინი ამბობდნენ, რომ როდესაც გავლამდე ჩაასხეს კარგი საწვავი და შემდეგ უკვე გააგრძელეს დაბალი ხარისხის საწვავის მოხმარება. არ ვიცი, შეიძლება აქ სხვა რამისთანაც გვაქვს საქმე, მაგრამ იკვეთება საწვავის ხარისხი და ძალიან მნიშვნელოვანია მეც ამ გადაცემაში სიამოვნებით მიუხედავად იმისა, რომ რეალურად საწვავის ხარისხი კონტროლდება და სტანდარტი გვაქვს, რომელსაც წესით ყველა უნდა აკმაყოფილებდეს. თითქოს კონტროლდება, მაგრამ მნიშვნელოვანია ესეთი ბენზინ კომპანიების, ნავთობ კომპანიების მხრიდან იყოს კიდევ უფრო ხარისხის გაუმჯობესება და აქცენტების გაკეთება, რაც მთავარია, იმიტომ რომ საზოგადოებას ცნობიერება მართლა ჭირდება, რომ ავუმაღლოთ და ვიცოდეთ, რომ არ ვიცი, შეიძლება რაღაც კიდე არის ისეთი საწვავი, რომელიც რეალურად პრობლემას გვიქმნის, მაგრამ შეიძლება ცოტა მეტი გადაიხადო, მაგრამ ჩაასხა ის, რომელიც ნაკლებ გამონაბოლქვს, ნაკლებ ემისიას მოვტანს გარემოს და ისევ ეს ჩვენ დადებითად დაგვიბრუნდება ჯანმრთელობის თვალსაზრისით. ეს შემთხვევა, როდესაც მეტის გადახდას მათ შორის როგორც კომპანიაში განგვიმარტავენ და როგორც მოვისმენთ მომხმარებელს არ მოუწევს და ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც თვითონ კომპანია, რომელიც წესით მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის თუ ჩვენთვის მომხმარებლებისათვის უნდა იყოს საფრთხე დახმული გარემოსათვის, თავად ცდილობს რომ იყოს მეგობრული გარემოს მიმართ და ეს ცალკე მნიშვნელობის არის, იმიტომ რომ ჯერჯერობით ჩვენ არ ვართ იქამდე მისული, ჯერჯერობით ყველას გვჭირდება საწვავი. და რადგანაც გვჭირდება საწვავი, ჩვენ ვართ ვალდებულები ჩვენი ქვეყნის მიმართ, საზოგადოების მიმართ, როგორც უკვე აღნიშნე, რომ ეს საწვავი იყოს ნაკლებად დამაზიანებელი გარემოსთვის. თორე საწვავი რომ გვჭირდება, ამაზე ყოველთვის ხვდებით, ეს არის პირველადი მოხმარების პროდუქტი, რომლის გარეშეც ჯერჯერობით ჩვენი გადაადგილება ვერ მოხერხდება. თუმცა გალფი მზად იქნება იმისთვის, რომ როდესაც იქნება ეს დრო მოვა, რომ მთლიანად დაუთმოთ ბაზარი ეკოლოგიურად სუფთა მანქანას. ყველაზე საუკეთესო ტრანსპორტია ელექტროსისტემა. ჯერჯერობით ეს დრო ცოტა ჩვენთვის შორს არის, ამიტომ რაცშიც ვართ იმ რეალობიდან გამომდინარე. საუკეთესო გზებს ვეძებთ. შენ დაგვიანოს ეკა რომ ბევრს ისაუბრებდი, მაგრამ შენთვის რა მნიშვნელობა აქვს ამ გადაწყვეტას, რომ აქტიური ხარ გარემოს დაცვის კუთხით, მნიშვნელოვანია ცალსახად ასეთი ინფორმაცია ნებისმიერი ადამიანისთვის, იქნება ეს აქტივისტი თუ არ იქნება აქტივისტი, მათ შორის ვინც საერთოდ არ მოიხმარს საწვავს, მათთვის კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. ცხადია, ჩემთვის არის მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა გალფის მხრიდან. სულ უფრო ეკომეგობრული გახდეს და რაც თავარია, მე ვფიქრობ, რომ მხოლოდ გალფი არ უნდა იყოს ასეთი ნებისმიერი დაწესებულება, ნებისმიერი მით უფრო კომერციული. ცხადია, სახელმწიფომა ძალიან უნდა წაახალისოს ეკომეგობრული გარემო შექმნა. უნდა მიბაძავდეს გალფს ამ შემთხვევაში. და ეს მხოლოდ მარტო საწვავზე არ უნდა ისახებოდეს.
ასევე კომპანიამ ჩვენ შემოგთავაზა ეკომეგობრული საწვავი და ამას ფიქრობ შევიდან არ უნდა უყუროთ და გულგრილად არ უნდა უყუროთ. პირიქით ადამიანებმა უნდა გაიცნობიერონ რომ ცხოველებმა რაც უფრო სუფთად მაღალი ხარისხის და ეკომეგობრულ საწვავს ჩაასხავს თვითონვე ნაკლებად ასე ვთქვათ დააზიანებს გარემოს. აი მე მაგალითად ვცდილობ რომ ცოტა მეტი გადავიხადო სარეხ საშუალებებში და ვიცოდე მირჩევნია ვიცოდე რომ ამით ნაკლებ ზიანს ვაყენებ გარემოს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ქიმია ამ ხელს ზიანს აყენებს გარემოს. ეს კარგი მაგალითია სხვათა ხო, ჩვენი ხელის დაბანით თუნდაც არც კი ბევრს შეიძლება არც კი ვფიქრე ამ ხელს ზიანს ვაყენებ დინარებს და დინარებში მცხოვრებ ბინადრებს. ამიტომაც ჩვენ და გვახსოვდეს რომ როდესაც საწვავს ვიყენებთ როგორ საწვავს ვიყენებთ და რა ზიანს ახდენს ეს გარემოზე ადამიანებზე და იმ არსებებზე რომლებიც ჩვენ ადამიანების გარშემო არიან ამ გარემოში. რაც უფრო მეტ ეკომეგობრულ საწვავს ჩაასხავ, მით უფრო ნაკლებ ზიანს აყენება. თითოეული ადამიანი პასუხისმგებელია. მხოლოდ საკუთარ თავთან კი არა, ამ გარემოსთან, იმ ადამიანებთან, ვინც მის გარშემო არის. მათ შორის საკუთარ თავის და ჯანმრთელობის დაწესება. ხო, მარტო საკუთარ თავთან არა, იმიტომ რომ ბევრჯერ გამიგონია რომ ჩემი თავი რაღაც, მაგრამ შვილები ყავს, შვილები უნდა გეყოლოს და ხო შეიძლება იმას სუფთა გარემოს შეუქმნა. მე მინდა კონკრეტულად აი არ ვიცი ხმამაღალს არც მერიდება პირდაპირ მხარდაჭერა გამოუცხადო გალფს ამის გამო და მედი პოპულარიზაციაც გაუკეთე იმის გამო რომ ასეთი მნიშვნელოვანი 40%-ით შეამცირო მავნე ნივთიერებები გარემოში, მავნე ნივთიერებების გამოტყორცნა ეს უკვე საერთოდ პასუხისმგებლობაა, ძალიან მაღალი პასუხისმგებლობაა და მინდა რომ მართლა თითოეულ კომპანიას კონდეს გაცნობიერებული ეს პასუხისმგებლობა. თან ერთით დავამატებდი დიდი სიამოვნებით იმას, რომ მძღოლებისთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია თავისი ავტომობილის გამართულობა, ხო? თუ მოიხმარ კარგ საწვავს, ძრავის და შიდაწვის სისტემა არ გაფუჭდება, ასე რომ ვთქვა, რაც არ უნდა გამართული იყოს ავტომობილი. საწვავი ნადებს არ ინარჩუნებს, არ ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რომ საწვავი, რომელშიც არის green booster-ი ეხმარება ძრავს იმისგან რომ არ მოიკიდოს პირიქით გაწყვეტს. აი მართლა გამიშთა სოციალური პასუხისმგებლობის მძღოლი და გადაწყვეტა რომ მან ხელი შეუწყოს გარემოზე ზრუნვას გასამართ სადგურში, გალფის გასამართ სადგურში როგორ უნდა იკითხოს green booster-იანი საწვავი, ასე ეკვება? ანუ G-Force არის უკვე green booster-იანი საწვავი. G-Force. ყველა G-Force რაც გვაქვს. და მათ შორის დიზელის საწვავი, რომელიც დიზელი ძალიან საინტერესო და მტკივნეულია ზოგადად. კიდევ დიზელთან დაკავშირებით ჯერ არ გვაქვს ჩვენ სტანდარტი ისეთი როგორც და არ გამოვირჩევით მაინდამაინც დიზელის გაყიდვებით, იმიტომ რომ ურჩევნიათ რომ რა თქმა უნდა შეიძინონ ნიაფიანი დიზელი, მაგრამ ჩვენ დიზელი არ ღირს შეიძლება ძალიან ნიაფი, მაგრამ არის ძალიან კარგი ხარისხის დიზელი. ნუ შესაბამისად იქ რაღაც თეთრებში არის რა თქმა უნდა განსხვავება ჩვენ საზოგადოებას არ აქვს იმის საშუალება შეიძლება რომ იყიდოს დაუშვათ ძვირფასი შოკოლადი ან ყველას არ აქვს ამის უფლება მაგრამ აი როდესაც საწვავზე არის საკითხი ხო მართლა ეს არ არის მხოლოდ შენი თავის წინაშე პასუხისმგებლობა ეს არის პასუხისმგებლობა უკვე სხვა ადამიანების ქვეყნის წინაშე და რა ვიცი აი მე მგონია რომ მივადი ამბე რომ თუ საწვავს ისხავ და თუ საწვავს ასხავ შენს მანქანაში ჯობია რამოდენიმე თეთრი ძვირი გადაიხადო და ხო შეიძლება გადამწყვეტი მოდით რა ერთად დავამატებ არ შეიძლება ხა მე როგორც სამოქალაქო ასე ვთქვათ სექტორის წარმომადგენელმა ეს არ თქვა ტექისპექტირება ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა რაღაცნაირად ამ საკითხში ჩართული ვართ ვესაუბრებოდი გოგასაც ეთერში შემოსვლამდე რომ ქუჩაში კონტროლი გამონაბოლქვის არის გადამწყვეტი როდესაც აქ იკვეთება საწვავის ხარისხთან მიმართებაში გამონაბოლქვის ემისია და გადაჭარბებული ნორმაზე გადაჭარბებული ემისია ამიტომ აქ მეტად მნიშვნელოვანია გარეთ თუ კონტროლებთ გამონაბოლქს უკვე ყველა მძღოლს ექნება იმის განცდა რომ რეალურად აღარ მოიტყუოს ტექისპექტირებაში წასვლამდე და მუდმივად რაღაცნაირად ავტომობილი გამართული ყავდეს და ასხამდეს ჯანსაღ საწვავს ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამიტომ ამ პლატფორმიდანაც თქვენის ნებართვით ვიტყოდი ხელისუფლების მისამართით რომ დიახ გარე კონტროლი არის მეტად მნიშვნელოვანი თუ გვინდა რომ ჩვენ ჯანსაღი ჰაი გამართული ტრანსპორტი კონდეს ამ ქვეყანაში და რაღაცნაირად ძალები და გავაერთიანოთ. ეს არის ჯაჭვური რეალურად, რომ გარე კონტროლის შემთხვევაში თუ მოიხმარ კარგი ხარისხის საწვავს, რომელიც მე ეს არც ვიცოდი, რომ შესაბამისად ავტომობილის გამართულ მუშაობას კიდევ უფრო მეტად უწყობს რაღაც ნადებს არის. იცით როგორი რაღაც არის, რომ ჩვენ თვითონ გონია, რომ იაფასიან საწვავში ჩვენ რაღაც მომჭირნეობთ, რაღაც ფულს ზოგადად სინამდვილეში
ფულს არ ზოგადად, იმდენად იზრდება მანქანის ცვეთა და მანქანის ზიანი გრძელვადიანი საბოლოოდ ძალიან უფრო მეტი ხარჯი გიჯდება. გარემოს დაცვის საკითხები მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციების პასუხისმგებლობა არ უნდა იყოს, გესმით? ძალიან მიხარია, რომ კომერციული ინსტიტუტები გამოდიან უკვე და აი გაქვთ რომელიც ამხელა კომპანია და უკვე მიუდგა ასეთი საკითხით, ასე ფართოდ ამ საკითხს. მე ვფიქრობ, რომ ეს გამოიწვევს ალბათ მექანიკურად უკვე სხვა კომპანიების პასუხისმგებლობის გაზრდას. ჩვენ გვჭირდება მედროშე რაღაც საქმეში, რომელიც გამოჩნდება და მიხვდება, რომ კარგი თუ შეიძლება ასეც ითქვას, კარგი ტიპობაა გარემოზე ზრუნვა. მე მახსოვს პერიოდი, როცა 4-5 ადამიანი ლაპარაკობდა თბილისში დაბინძურებულ ჰაერზე. დღეს უკვე 20 და 30 ადამიანი ლაპარაკობს და როცა ძლიერი კომპანიები ერთვებიან ამ საქმეში, ეს მოსახლეობის რაოდენობა იზრდება, გესმით და ნელა იზრდება ის პასუხისმგებლობის განცდაც. თითოეული ჩვენგანი არის პასუხისმგებელი სუფთა ჰაერზე, სუფთა გარემოზე. ანუ ცალკეული ინდივიდები ვერაფერს ვერ შეცვლიან საერთო ჯამში და ძალა ერთობაშია, მაგრამ ერთი ორი სამი ნებისმიერი, აი უკვე ძალიან ბევრი ინსტიტუტი როცა დაწესებულება გაერთიანდება, იცით რა სწრაფად მივიღებ შედეგს? და ეს აუცილებელია და ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად სწორად აღნიშნე, რომ კომპანიების მხრიდან აქტიურობა ნიშნავს, რომ სხვა კომპანიებისათვის ეს არის мотиваცია და გალფის ინიციატივა მათ შორის ამ მიმართულებით არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი მხრივ შეგვიძლია რომ საზოგადოებას ინფორმაცია მივაწოდოთ, რომ მათ გააკეთონ არჩევანი, მათ შორის საკუთარი გარემოს გაუმჯობესებისათვის და ნაკლები მანქანა დადის საქართველოში 900 რაღაცა მილიონი მანქანა. წარმოიდგინეთ მილიონი მანქანა გამოვტყორცნის ამხელა მავნე ნივთიერება. თან რაც უფრო ცუდია საწვავი, მით უფრო იზრდება დაავადებების მაჩვენებელი. ხო, მაგას ვაფრო სახელმწიფოსაც, რომელიც აფინანსებს სოციალურ პროექტებს, პროგრამებს, ჯანდაცვის პროგრამებს, რამხელა ხარჯი უჯდება სახელმწიფოს. სიამოვნებაში ის რომ გაზარდოს მან ხარისხი კონტროლზე, ის რომ გაზარდოს შექმნას უფრო მეტი გარემო, ეკომეგობრული გარემო, ეს ჯანდაცვის ხარჯები შეცვლდება. ხარის კონტროლი რაც არ უნდა გაიზარდოს, თუ არ იქნება საზოგადოებაში კონსენსუსი, რომ ამას ჩვენ ყველამ ერთიანად უნდა დაუჭიროთ მხარი, თუ არ იქნება აქტიური კერძო სექტორი, რომელიც მათ შორის ასეთი ფორმით გამოხატავს ამ მხარდაჭერას, ალბათ სახელმწიფო კონტროლით და მხოლოდ რაღაცა ჯარიმებით ან რაღაც სხვა მიმართულებით შეუძლებელი იქნება ამის გამკლავება და მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ასეთი ინიციატივები არის. და იმისა, რაც რომ საწვავი კარგი ხარისხის არის, გალფმა აი ამ წუთასაც პროცესში ვარ და კიდევ დაახლოებით 1 წელი გაგრძელდება, ჩვენ უკვე გავაკეთეთ სრული რეკონსტრუქცია მთელი ქსელის. ანუ შევცვალეთ მთელი სისტემა, სადაც საწვავი ჩაედინება. ეს არის სრულიად ახალი ცისტერნები, თვითონ საცავები, საწვავის საიდანაც გამოდის საწვავი ამოდის და ხდება ჩვენს ავტომობილებში. მთლიანად შეცვლილია უკვე გალფში ეს ინფრასტრუქტურა და არის სულ ახალი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საწვავს თავისი შენახვა უნდა, საწვავს აქვს თავისი შენახვის სტანდარტები და ამ სტანდარტების მხრივ ძალიან ბედნიერი ვარ, რომ გამოვაცხადო, რომ ჩვენ ვართ აი მართლა თავი შემიძლია ავწიო, რომ ეს საწვავი ისე ინახება და ისე მოდის ჩვენამდე, რომ არ განიცდის არანაირ დაზიანებას ამ პროცესში და ეს არის უფრო ტექნიკური საკითხი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. თუმცა მნიშვნელოვანია, როდესაც მომხმარებელი არჩევანს აკეთებს, გავს ტექნიკური საკითხების შესახებ იყოს ინფორმირებული და არჩევანი გააკეთოს ინფორმირებული. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან და დიდი გავაკრავდი მწვანე დროშებს. ან შეგიძლია რებრენდინგი გააკეთო კომპანიას. არ ვერები ხო გავთი უკვე ისაც მადლობა რომ ახლა პასუხისმგებლობა გამოიჩინა გარემოს მიმართ. უბრალოდ აი უფრო მასობრივი მინდოდა რომ გახდეს ხალხი. იმედი მაქვს რომ უფრო მეტი ადამიანი დაინტერესდება ამ თემით, უფრო მეტს მივაწვით ინფორმაციას და BMG ყოველთვის მზად არის რომ მსგავსი ინფორმაციები გაგიზიაროთ. მადლობა თქვენ იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად და ასეთი სიახლეები გაგვიზიარეთ. კარგი დილისთვის. ინჩა ჯიბლაძე, გალფ-ჯორჯიის ვიცე-პრეზიდენტი, ეკალალიაშვილი, ალიანსის საგზაო საფრთხეობისთვის დაფუძნებელი და გოგა ჩაანდირი სამოქალაქო აქტივისტი, ფოტოჟურნალისტი იყო საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ მსოფლიოში განსაკუთრებით მაღალგანვითარებულ ქვეყნებში ერთ მთავარ პრობლემას ებრძვიან, ეს არის ატმოსფეროში არსებული ნახშირჟანგის დიდი რაოდენობა, რომლის შესამცირებლადაც ქვეყნები სხვადასხვა ხერხს მიმართავენ. აქედან ზოგი ამართლებს, თუმცა ხშირ შემთხვევაში ბრძოლა უშედეგოდაც სრულდება ხოლმე. თავად ფაქტი კი სერიოზულ პრობლემას ქმნის ქვეყნის მოსახლეობისათვის. სად და როგორ ებრძვიან CO2-ს და როგორი იქნება ტყის ქალაქი, რომელსაც ჩინელები პრობლემის გადაჭრის მიზნით ააშენებენ. მარიამ ადამიანის სიუჟეტი უნდა ვნახოთ.
ატმოსფეროში ყოველწლიურად 30-40 მილიარდი ტონა ნახშირორჟანგი გამოიფრქვევა. მეცნიერების გარკვეული ნაწილი მიიჩნევს, რომ ნახშირორჟანგის ატმოსფეროს გარეთ გასატანად ალტერნატიული გზა უნდა მოინახოს. ეს არის პრობლემა მთელს მსოფლიოში, განსაკუთრებით მაღალგანვითარებულ ქვეყნებში, სადაც მოსახლეობის რიცხოვნება ყველაზე მაღალია. გამოსავალი კი ერთია, გამოიდევნოს ნახშირორჟანგი ჰაერიდან. კი, სათქმელად მარტივია, თუმცა სინამდვილეში ეს ძალიან რთული საქმეა. უკანასკნელი კვლევებით დასტურდება, რომ ატმოსფეროში ნახშირორჟანგის მოცულობის შესამცირებლად მხოლოდ ხეების დარგვა საკმარისი არ არის და მთლიანი კონტინენტი მცენარეებით უნდა დაიფაროს. ყველაზე მწვავედ პრობლემა სამხრეთ კორეის დედაქალაქში სეულში დგას. ტერიტორიაზე მოსახლეობის რაოდენობა 21 მილიონს აჭარბებს. კორეის რესპუბლიკის მთავარ პოლიტიკურ, ეკონომიკურ და კულტურულ ცენტრში აღნიშნულ პრობლემას უკვე წლებია უშედეგოდ ებრძვიან. ანალოგიური მდგომარეობაა ჩინეთის ქალაქ გუანჯოუშიც, რომლის მოსახლეობა 44,309,000-ია. აქ ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით მთავრობა ტყის ქალაქს აშენებს. ეს არის ახალი კონცეფცია, რომელიც მდგრადი ურბანული დაგეგმარებისა და განვითარების საზღვრებს სცდება. პროექტი კი სავარაუდოდ 2020 წლისთვის დასრულდება. ტყის ქალაქში აშენდება ტიპიური ნაგებობები, როგორებიც არის სკოლები, ოფისები, სასტუმროები, საავადმყოფოები და სახლები. თუმცა ეს ყველაფერი მთელ რიგ ხეებსა და სხვადასხვა სახეობის მცენარეებში იქნება ჩაფლული. რამდენად მოაგვარებს გუანჯოუში არსებული ტყის ქალაქი ეკოლოგიურ პრობლემას ქვეყანაში, ამას დრო გვიჩვენებს. თუმცა უნდა ვაღიაროთ, რომ გამოწვევა საკმაოდ მასშტაბურია და მხოლოდ ერთი ქალაქით არ შემოიფარგლება. ნახშირორჟანგის მაღალ კონცენტრაციას ჰაერში ებრძვიან ჰონკონგშიც და შანხაიშიც. რაც შეეხება ახალ ინოვაციურ ქალაქს, მას წელიწადში შეიძლება შთანთქოს 10,000 ტონა ნახშირორჟანგი და 57 ტონა სხვა დამაბინძურებელი ნივთიერებები. მას შეუძლია გამოყოს 900 ტონა ჟანგბადი წელიწადში და დაიტიოს 30,000 მოსახლე, 40,000 ხე, მილიონი მცენარე და 100-ზე მეტი ცხოველის სახეობა. მსგავსად ჩინეთის და პრობლემებთან საბრძოლველად ამბიციური გეგმა არ აქვს ამერიკას, თუმცა ფაქტია, რომ პრობლემა აქაც მწვავედ დგას, განსაკუთრებით კი ნიუ-იორკში, ლოს-ანჯელესსა და ჩიკაგოში. რაც შეეხება ათეულს, მასში სინგაპური, ტოკიო და ერ-რიადიც სახელდება. საერთაშორისო სავალუტო ფონდის დირექტორთა საბჭო საქართველოსთვის ტრანშებს ივნისში დაამტკიცებს. ნაღდი ფულის მიმოქცევასა და მართვაზე ქვეყანამ საერთაშორისო კონფერენციას უმასპინძლა. პროგრამაში ქართული ჩაი ამ დროისთვის 37 ბენეფიციარია ჩართული და დამტკიცებულია 59 პროექტი მთლიანობაში ჩაის სარეაბილიტაციო პლანტაციების საერთო ფართობი 1024 ჰექტარია. ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტისას ქართული მხარე ფოლადის იმპორტზე დაწესებული ტარიფის მოხსნის საკითხს დააყენებს. აპირება რუსთავის ფოლადმა ეკონომიკის მინისტრისგან მიიღო. ნათია თურნავა მომავალ თვეში პრემიერ-მინისტრთან ერთად შეერთებულ შტატებში საქმიანი ვიზიტით მიემგზავრება, მას შემდეგ რაც შტატებმა ფოლადის იმპორტზე 25%-იანი ტარიფი დააწესა, რუსთავის ფოლადის ექსპორტი შტატებში მნიშვნელოვნად არის შემცირებული. კომპანიის გენერალური დირექტორის მოადგილე არჩილ მელიქაძე BMG-სთან განმარტავს, რომ პრემიერ-მინისტრის წერილი, რომელიც გასულ წელს შტატების მთავრობაში გაიგზავნა, ტარიფების მოხსნაზე იყო მასში საუბარი, დღემდე უპასუხოდაა დატოვებული. გადახდის უნარობის შესახებ კანონპროექტის პირველადი ვერსია მომზადდა და ახლა ის მთავრობაშია გადაგზავნილი და მისი მიზანია ეკონომიკურად მომგებიანი კომპანიების გადარჩენა და არამომგებიანი კომპანიების რესურსების გადაადგილება. პრეზენტაცია გუშინ შედგა. კონკრეტულად გვაქვს მითითებული რეაბილიტაციის გეგმის დამტკიცების ვადა და ეს დღევანდელ კანონშიც არის, მაგრამ შედეგები არ არის გათვალისწინებული, თუ ვადა ირღვევა რა ხდება. კანონპროექტში ვადის დარღვევის შემთხვევაში პირდაპირ გაკოტრებით გადადის. ანუ კონკრეტული შედეგი, კონკრეტული ცუდი შედეგი დგება, ამიტომ არის დაინტერესება უნდა იყოს გაზრდილი მხარეთა მიერ, რომ ამ ვადაში დაამტკიცონ რეაბილიტაციის გეგმა. ასევე რეაბილიტაციის გეგმასთან დაკავშირებით არის კრედიტორთა უფლებები დაბალანსებული. აქამდე მხოლოდ არა უზრუნველყოფილი კრედიტორები ამტკიცებდნენ გეგმას, ახლა ორივე ჯგუფია ჩართული. გადახდის უნარობის კანონპროექტით რეაბილიტაციის გეგმის დამტკიცებისათვის 12-თვიანი პერიოდი გაიწერა. კანონპროექტი ითვალისწინებს ქონების რეალიზაციის სხვადასხვა ფორმას. თუ აქამდე მხოლოდ იძულებით აუქციონის წესით ქონების რეალიზაცია იყო შესაძლებელი, ახალი კანონპროექტით შესაძლებელი ხდება ქონების რეალიზაციის სხვა ფორმაც გამოიყენონ, მაგალითად პირდაპირ მიყიდვა, კერძო აუქციონი, რაც ბიზნესისათვის შესაძლოა უფრო მომგებიანი აღმოჩნდეს. გიორგი პაპავა შეფასებით კანონის გამართულობა ინვესტორებისათვის უფრო მეტ დაცულობას ნიშნავს. პოლიტიკისა და მართვის საკონსულტაციო
ჯგუფში კი აღნიშნავენ, რომ სწორი გადახდის უნარობის პოლიტიკა ეკონომიკურ ზრდაზე დადებითად იმუშავებს. კანონპროექტის პირველადი ვერსიის რეგულირების გავლენის შეფასება კი აჩვენებს, რომ კანონპროექტი ეკონომიკურ ზრდას 9% დააჩქარებს. დაშვებული ყველა მონაწილის მხრიდან. როდესაც ინვესტორებს აქვთ უფრო მეტი დაცულობა, ეს გარკვეული ინვესტიციების განხორციელების იციან, რომ გადახდის უნარობის შემთხვევაში მათი ინტერესები უფრო სწრაფად, პროგნოზირებადად და გამჭვირვალედ იქნება დაცული, ისინი უფრო მეტ ინვესტიციებს ახორციელებენ. ანუ არა მარტო მნიშვნელოვანია გადახდის უნარობა, როცა დადგება, მაშინ რას ვაკეთებთ, არამედ რა გავლენას ახდენს გადახდის უნარობის კანონმდებლობა მანამდე მიღებულ გადაწყვეტილებებს. არსებობს მოსაზრებები, რომ ლიკვიდაცია შეიძლება ხელს უწყობდეს ეკონომიკურ ზრდას, უფრო სწრაფად ხდება ქონების აქტიურად დატვირთვა, მაგრამ უფრო მეტი კვლევა ადასტურებს იმას, რომ რეაბილიტაციის შესაძლებლობა უფრო ხელს უწყობს ეკონომიკურ ზრდას და მოსალოდნელი უნდა იყოს, რომ ეკონომიკური ეფექტი იქნება პოზიტიური, გვექნება ეკონომიკური ზრდა უფრო გაზრდილი. იმას, რომ გადახდის უნარობის დღეს არსებული სისტემა არ მუშაობს, აღიარებს მთავრობაც. იუსტიციის მინისტრის მოადგილე კანონის ხარვეზებზე აკეთებს აქცენტს და აღნიშნავს, რომ მისი დახვეწა ბიზნეს გარემოზე დადებითად აისახება. უარყოფითად აფასებს არსებულ მოდელს ოპოზიციაც. ერთ-ერთი ნაციონალური მოძრაობის წევრი რომან გოცილიძე აღნიშნავს, რომ ქვეყანაში ბიზნესის წამოწყება ადვილია, მისი დახურვა კი პრობლემებთან არის დაკავშირებული. სისტემა კორუფციულ ნიშნებს შეიცავს. მილიარდზე მეტი საგადასახადო დავალენება ჩამოაწერეს აი ამ ბოლო წლების განმავლობაში სხვადასხვა ფირმებს და ამას ხსნიან, ესენი არიან უმოქმედო მკვდარი ფირმები და ამიტომ მოდით მაინც არ მუშაობენ და ეს ვალებით დღესიდან გავასუფთავოთ. მახინჯი ფორმა, რასაც პარლამენტი დავალენებები ჩამოაწერეს აკეთებს. ესეც გამოძახილია იმ საკანონმდებლო ბაკუმისა თუ ცუდი კანონმდებლობისა, რომელიც არსებობს და შემდეგ ეს ფაქტები გამოიყენება კორუფციული გზით. ევროკავშირმა საქართველოში ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით კიდევ ერთი ახალი პროექტის განხორციელება დაიწყო. საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, პროექტის მიზანია დაეხმაროს საქართველოს ნარჩენების მართვის სისტემის შემდგომ განვითარებაში საქართველოს ევროკავშირს შორის ასოცირების შესახებ შეთანხმების მოთხოვნების და საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის გათვალისწინებით. პროექტი სამი ძირითადი კომპონენტისგან შედგება. ესენი არის ნარჩენების მართვის პრაქტიკის გაუმჯობესება მუნიციპალიტეტში, წარმოებლის გაფართოებულ ვალდებულებასთან დაკავშირებული საკანონმდებლო ნორმატიული აქტების განხორციელების და წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების სისტემის დანერგვის ხელშეწყობა და ნარჩენების შესახებ მონაცემების ინტეგრირებული მართვის ეროვნული სისტემის შექმნა. ბათუმში რუსთაველის ქუჩაზე მდებარე ბაბილონ თაუერის გასაყიდად გამოცხადებული ელექტრონული აუქციონი ჩაიშალა. მაშინ მონაწილეობა არავინ მიიღო. მშენებარე ობიექტის საწყისი გასაყიდვი ფასი 36,040,000 ლარით იყო განსაზღვრული. ვაჭრობის ბიჭი კი 490,000 ლარს შეადგენდა. საგარანტიო თანხა 2,450,000 ლარად იყო შეფასებული. ქონება ელექტრონულ აუქციონზე იუსტიციის სამინისტროს აღსრულების ეროვნულმა ბიურომ გაიტანა. ბაბილონ თაუერი აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს მშენებელ კომპანიას შორის დადებული ხელშეკრულების პირობების შეუსრულებლობის ვალდებულებით იყიდებოდა. საქართველოს ავია ბაზარზე ოპერირებას ავიაკომპანია Air Malta იწყებს. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით რეგულარული რეისები თბილისი-მალტა თბილისის მიმართულებით 4 ივლისიდან ყოველ ხუთშაბათს Airbus A320 ტიპის თვითმფრინავით შესრულდება. უწყებაში მიიჩნევენ, რომ პირდაპირ რეისები მალტიდან ხელს ორ ქვეყანას შორის ტურისტული პოტენციალის განვითარებას შეუწყობს. საქმიანი დილის ეთერში კი ზოვრეთის პირველ ნომერში ნინი ლონგურაშვილი ჭავჭავაძის გამზირიდან უნდა შემოგვიერთდეს. მას შემდეგ, რაც ფაქტობრივად უწყლობის ორდღიანი ბლოკადა კანდილაკის ქუჩაზე სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო ჩვენი მხრიდან გადალახულეს, ხოთაშორის ძალიან რთულად, მაგრამ მაინც ჩვენ ეს შევწერეთ. ნინიმ გეგმის მოკითხვა გადაწყვიტა, რომლის მიხედვითაც წყლის მილების სარეაბილიტაციო პროცესი ერთდროულად რამდენიმე ქუჩაზე უნდა მოხდეს და ზოგ შემთხვევაში ბევრად მასშტაბური იქნება, ვიდრე მაგალითად ჩვენ სამეზობლოში მიმდინარე რამდენიმე თვიანი სამუშაოები იყო. ერთი ასეთი პროექტი ჭავჭავაძის გამზირზეა დაგეგმილი, რას ნიშნავს ეს ამას ნინი თავად გეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ნინი დილა მშვიდობის.
დილამშვიდობის ანა მივესალმებით ჩვენ მაყურებელსაც. აი ჩვენ ხო შევიგრძენთ ის ორდღიანი უწყლობა, რაც კანდელაკის გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებმა გამოიწვია რეალურად. აი შენ წარმოგიდგენია რა მოხდება ვაკეში უწყლობა და თან ამას დამატებული საცობები. მოკლედ 28 მაისიდან ქალაქის ერთ-ერთ მთავარ გამზირზე ჭავჭავაძეზე სრული და მასშტაბური სარეაბილიტაციო სამუშაოები იწყება. რახან ქვეყანაში აი ეს Game of Thrones-ობა არის ჯერ კიდევ, ვისაც მეხუთე სერია აქვს ნანახი, აი ქალაქი რო აიღო დეინერისმა, აი ზუსტად ის ხდება რეალურად ჩვენ ქვეყანაშიც, ოღონდ ამ შემთხვევაში მხოლოდ გამზირის აღება არის. მოკლედ, აქ სარეაბილიტაციო სამუშაოები სრული მასშტაბური სამუშაოები იწყება, როგორც თქვი და პირველ ეტაპზე ჭავჭავაძის გამზირზე შემოდის Georgian Water and Power-ი და ის იწყებს აქ სამუშაოებს. საორიენტაციოდ კომპანიას 3 თვე აქვს ვადა აღებული და აქ შეიცვლება მიწისქვეშა კომუნიკაციები, წყლისა და წყალარინების ქსელები. აი, 3 თვის შემდეგ ჭავჭავაძის გამზირიდან გადის Georgian Water and Power-ი და შემოდის საქალაქო სამსახური. აი, საქალაქო სამსახურსაც საორიენტაციოდ 3 თვე აქვს განსაზღვრული ვადა სამუშაოებისთვის და კომპანია საქალაქო სამსახური აქ უკვე სანიაღვრე ქსელების რეაბილიტაციას იწყებს და ასევე გზის საფარის ასფალტის დაგებას, ახალი ასფალტის დაგებას, რაც 60,000 მეტრ კვადრატ ფართობს გულისხმობს და ჯამში საქალაქო სამსახური სარეაბილიტაციო აი ამ მანძილს 2.5 კილომეტრს სრულად ჩაუტარდება რეაბილიტაცია. ხო, ჯამში ეს ყველაფერი ახლა ჩვენ რო დავთვალოთ, გამოდის რომ რეალურად 6 თვე ჭავჭავაძის გამზირი იქნება გადაკეტილი. და აქ იქნება სარეაბილიტაციო სამუშაოები 6 თვის მანძილზე, ну ყველაზე მინიმუმ. ამ ყველაფერს თავისთავად მოყვება ცხადია ტრანსპორტის და საზოგადოებრივი ტრანსპორტის და ასევე კუთვნილი ავტომანქანების მოძრაობის სქემის შეცვლაც. აი აქ უკვე მე მაყურებელს ვთხოვ, რომ მოიმარჯვეს, არ ვიცი ეს პასტაფურცელი იქნება თუ კარგად უნდა მომისმინოთ, იმიტომ რომ რეალურად არ ვიცი, რამდენად დაიმახსოვრებს მაყურებელი, იმდენად ჩახლართული არის გზებზე გადაადგილების სქემა. მე ჩემ რეჟისორსაც ვთხოვ, რომ დავით, ეს არის ფაქტობრივად შავი ხვრელი. არ ვიცი, თუნდაც ბერმუდის სამკუთხედი დაარგო, მაგრამ არ დაიკარგო და გამომყევი შენც მე ახლა რაც რის ჩამოთვლასაც დავიწყებ, მოკლედ პირველი დავიწყოთ ესა. ვარაზის ხევის ქუჩიდან ვაკის პარკის მიმართულებით, კეკელიძის, ფალიაშვილისა და მირცხოლავის ქუჩების მეშვეობით ჭავჭავაძის გამზირს დაუკავშირდება. მეორე ეს არის ვარაზის ხევიდან აბაშიძის ქუჩის მიმართულებით, კეკელიძისა და ფალიაშვილის ქუჩების გავლით მოუხვევს მირცხულავას ქუჩაზე, საიდანაც აბაშიძის ქუჩაზე მოხვდება. ვარაზის ხევიდან ბარნოვის ქუჩისკენ გადაადგილება იქნება შესაძლებელი, კეკელიძის, ფალიაშვილისა და ნაფარეულის ქუჩების მეშვეობით, საიდანაც ბარნოვის ქუჩას დაუკავშირდება. მეოთხე ეს არის უკვე ვაკის პარკიდან მელიქიშვილის გამზირის მიმართულებით, სადაც ჭავჭავაძის გამზირიდან მოძრაობას განაგრძობს აბაშიძისა და ბარნოვის ქუჩებზე და პეტრიაშვილის ქუჩიდან მელიქიშვილის გამზირის ქუჩაზე მოხვდება. მეხუთე უკვე ეს არის ვაკის პარკიდან მელიქიშვილის გამზირის მიმართულებით, ასევე შესაძლებელი იქნება გადაადგილება რამიშვილის ქუჩის, ამირეჯიბის გზატკეცილისა და ვარაზის ხევის გავლით. ხო, რთული და სამახსოვრებელი სქემა არის, ნამდვილად ჩახლართულია, ჩახვეულია და წეღად როგორც აღუნიშნე, Game of Thrones-ობა სანამ არის საქართველოში, ну ამ შემთხვევაში ვინტერფელის აღება არა, მაგრამ ვაკის რაიონის აღების პროცესი ნამდვილად იწყება და ეს რომ ზუსტად ეს ის მომენტია, როცა ვამბობთ ხოლმე, რომ სანამ საკუთარი თვალით არ ნახავ, იქამდე არ დაიჯერებვან, რომ ხუმრობთ ხოლმე, რომ იქ უნდა ყოფილიყავი. აი ზუსტად ესე არის ეს ამბავი, მოკლედ 28 მაისიდან ჭავჭავაძის გამზირზე სარეაბილიტაციო სამუშაოები იწყება. 28 მაისიდან ყველა მაქსიმალური ნებისყოფით უნდა აღუჭუროთ, იმისთვის რომ დედაქალაქში გადაადგილება დაგვეგმოთ. მადლობა ნინი, შენ ჩვენ სხვათა შორის ამ სქემას არაერთხელ დავუბრუნდებით, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ბევრისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მეტი ინფორმაციის მიღება, რომ მაქსიმალურად იყოს ორიენტირი, თუმცა ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ პრობლემები, რომელიც ამ 6 თვიან და შესაძლოა კიდევ უფრო მეტ პერიოდიან სარეაბილიტაციო სამუშაოებს უკავშირდება, ასევე მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ შეუძლებელი არის რამდენიმე ათეული წლის წინ გაკეთებული კომუნიკაციები არ
შეიცვალოს, იმიტომ რომ ეს უკავშირდება თითოეული ჩვენგანის უსაფრთხოებას, სხვა ყველაფერს რომ თავი დავანებოთ. მოკლედ 28 მაისიდან ყველანი მაქსიმალურად ვერიდებით ვაგის რაიონს, აი დანარჩენ თბილისს როგორ შეეხება ამას ნახავთ აუცილებლად. ჩვენ სხვა თემებიც გვაქვს საქმიანი დილის ეთერში, როგორი იქნება 2019 წლის ტურისტული სეზონი ქვეყანაში, რა გაუმჯობეს და წინა წელთან შედარებით და რამდენ დამსვენებელს ველოდებით კურორტებზე და ღირსშესანიშნავ ადგილებზე, კერძო სექტორის მოლოდინებზე, პრობლემებზე და მათი გადაჭრის გზებზე. მარიამ ადამიანის სტუმართან ერთად გვიერთდება საქმიანი დილის ეთერში და უფრო ცვლად გავშლით იმ თემას, თუ რის გამო შემცირდა ტურისტულ სექტორში შემოსვლების ზრდის ტემპი. მარიამ, მოგესალმებით და მივესალმებით შესაძლოა. 3 ივნისიდან აჭარაში ზაფხულის ტურისტული სეზონი ოფიციალურად გაიხსნება, თუმცა საინტერესოა, რამდენად ვართ მზად მივიღოთ ტურისტების დიდი ნაკადი, რა გაკეთდა, რა გაუმჯობესდა და რას ვახვედრებთ სტუმრებს ქვეყანაში. უნდა აღინიშნოს, რომ კერძო სექტორი არც ისე პოზიტიურად არის განწყობილი ახალი ტურისტული სეზონის მიმართ, რადგან საუბარია სველი წერტილების არარსებობაზე და ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე. წინასწარი პროგნოზით ამ პრობლემებმა შესაძლოა ტურისტების უკმაყოფილება ან მათი სიმცირე გამოიწვიოს, მიუხედავად იმისა, რომ ტურისტების დაინტერესება საქართველოს მიმართ ძალიან დიდია. 2019 წლის ზაფხულის მოლოდინებსა და გამოწვევებს ვატო ასათაშვილთან კომპანია გუდაური ჰელისკის დამფუძნებელთან ერთად განვხილავ. დილა მშვიდობისა ვატო. მადლობა შენ ინტერესის. უფრო ცლად რომ გავშალოთ, როგორ ხვდებით 2019 წლის ტურისტულ სეზონს საქართველოში კურორტებზე, რას ვახვედრებთ ტურისტებს, რა გაკეთდა, რა გაუმჯობესდა და რა პრობლემების წინაშე ვართ უკვე წელს. მოგესალმებით. პრინციპში დაახლოებით ისეთივე სიტუაციაში ვართ, როგორც ვიყავით შარშან წინ და ასე შემდეგ. ძირითადი გამოწვევა არის ისევ ინფრასტრუქტურა. ანუ ჩვენ გვაქვს ერთგვარი დინამიკა ტურიზმის ზრდაში, რაც კარგია. სტატისტიკა სხვათა შორის საკმაოდ პოზიტიურია. გამომდინარე იქიდან, რომ ახლა ზრდის მაჩვენებელი არ არის ძალიან მაღალი, თუმცა ორნიშნაა, რაც უკვე პოზიტიურია. კარგია ის, რომ ჩვენ გვაქვს მაგალითად აღმოსავლეთ ევროპიდან, ბალტიისპირეთის ქვეყნებიდან და ცენტრალური ევროპიდან საკმაოდ ძარდი დინამიკა. დაახლოებით ეს რიგ შემთხვევაში 25-30% აჭარბებს. აღმოსავლეთ ევროპის შემთხვევაში, აი პოლონეთიდან მაგალითად 50%-საც გადააჭარბა პირველი 4 თვის მონაცემებით, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ჩემი პირადი პოზიცია იყო და არა მხოლოდ ჩემი, არამედ ამ ინდუსტრიაში ბევრი მოთამაშის ის, რომ აღმოსავლეთ ევროპა იყო აუთვისებელი. ანუ აღმოსავლეთ ევროპამ დაიწყო საქართველოში მუშაობა, ეს არის დიდი ბაზარი, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ბაზარია, ვიდრე მაგალითად ადრე პრიორიტეტებად მოყვანილი სხვადასხვა ქვეყნები, როგორც იყო რუსეთი და ასე შემდეგ. გამომდინარე იქიდან, რომ უპირველეს ყოვლისა ახლოს არის, მეორე, იმიტომ რომ ჩვენ გვაწყობს და გვჭირდება ევროპული ნაკადები, მესამე იმიტომ, რომ გვაქვს უკვე პირდაპირი ავიახაზები და სუფთა ლოჯისტიკურად მარტივი არის მათი საქართველოში შემოყვანა. და მეოთხე ის, რომ კარგად იხდია, რომ მაღალ გადახდებულნარიანი ბაზარია. ახლა რაც შეეხება პრინციპში გამოწვევები გვაქვს როგორც გითხარით, იგივე რაც გქონდა, ძირითადად ეს არის ინფრასტრუქტურა, მეორე ეს არის ცუდი მენეჯმენტი, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გვესმოდეს ტურიზმის ინდუსტრიაში იმისათვის, რომ მივიღოთ შემოსავალი და გქონდეს მაღალი ნაკადები, გვაქვს ორი მიმართულებით სამუშაო, ეს არის ქვეყნის გარეთ, ქვეყნის შიგნით. ქვეყნის გარეთ ხა ბევრი რაღაც დიდი ფილოსოფია ამაში არ არის, ძალიან მარტივია, ვინც ინდუსტრიაში ჩახედულია და ხვდება, რომ ქვეყნის გარეთ მუშაობთ ორი მიმართულებით. ეს არის პირველი, ასე ვთქვათ, public-ზე, აი რასაც ადმინისტრაცია და სხვა ორგანიზაციები აკეთებენ, მაგალითად კამპანიებში მონაწილეობა, სხვა მარკეტინგული კამპანიები, მარკეტინგს რასაც ვეძახ. და მეორე ეს არის ბიზნეს და კორპორატიული ხაზები. ანუ ბიზნეს კუთხით ვისი მოზიდვა შეგვიძლია, კორპორატიული კუთხით ვისი მოზიდვა შეგვიძლია და საერთაშორისო ურთიერთობების დონეზე, მათ შორის ქვეყნებს შორის მოლაპარაკებებით, სად შეგვიძლია რომ პროფიტი მივიღოთ, რაღაცა გავამართლოთ. ეს არის ქვეყნის გარეთ რა უნდა გავაკეთოთ. ქვეყნის შიგნით სამი მიმართულება გვაქვს ძირითადი. პირველი, ეს არის ინფრასტრუქტურა, მეორე, ეს არის სერვისები და სერვისები აერთიანებს ყველაფერს, განთავსებას, კვებას, გართობას, ტრანსპორტირებას და ასე შემდეგ. და მესამე ეს არის კომუნიკაცია, ანუ რა ენაზე, ანუ რა მეთოდით ვესაუბროთ საქართველოში ჩამოსულ ტურისტს, ანუ როგორ მივაწოდოთ ის ინფორმაცია, რისი მიწოდებაც გვინდა და რისი გაყიდვაც გვინდა. ანუ ფაქტიურად უხეშად რო გადავხედოთ, აი ეს ხუთია, რაც უნდა გავაკეთოთ ქვეყანაში. თავი და თავი. როგორც გითხარით, ინფრასტრუქტურის კუთხით პრობლემა ჩვენ გვაქვს ის, რომ მზარდ ნაკადებს, რაც კარგია და ძლივს, როგორც იქნა ორნიშნა მაჩვენებელზე გადავედით, ვეღარ აუდის არსებული ინფრასტრუქტურა. პირველი, გამტარუნარიანობა ჩვენი არის ძალიან დაბალი, მეორე,
ახალი ტურისტული ინფრასტრუქტურის და ტურისტული ობიექტების, ან დავარქვათ, საკურორტო ზონების მოწყობის კუთხით. რა ვიცით, რა გაკეთდა ახალი 2013 წლის შემდეგ? თითქმის არაფერი. რამდენი ახალი კურორტი ვიცით? ვიცით რეაბილიტირებული, მაგალითად, განვითარებული გუდაური, ვიცით რომ მესტიაში დაემატა ახალი საბაგიროები, ვიცით რომ გზა გაკეთდა, მაგრამ ჩვენ გვახსოვს ერთგვარი პოლიტიკა, პრინციპში პოლიტიკა კი არის, იყო კურსი იმისი, რომ ყოველწლიურად თითო ახალი ტურისტული მიმართულება უნდა დამატებოდა. რო წარმოიდგინოთ, ჩვენ გვაქვს ქვეყანაში 5-6 ქალაქი, ტურისტული ქალაქი და დაახლოებით ორ ხელზე ჩამოთვლით ყველა ტურისტულ მიმართულებას, ძირითადად გულისხმობ განვითარებულს და არა მაგალითად ველურ მიმართულებებს, სადაც ხალხი ისედაც დადის, მაგრამ იქ ფულს ვერ დახარჯავ. ახლა თაში რომ ვიღაც ფეხით დადის, იქ ფულს ვერ ხარჯავს. ჩვენ გვინდა რომ ფული დავახარჯინოთ და ჩვენ გვინდა რომ საქართველოს მოსახლეობამ რაღაც სიკეთე და სარგებელი ნახოს აქედან. აქედან გამომდინარე, სულ რაღაც თითზე ჩამოსათვლელი მიმართულებები გვაქვს, რომელიც ფულის გენერირებას ახდენს. ამ შემთხვევაში დაახლოებით 2013 წლამდე თვითდინებით ქონდა ისეთი დინამიკა, რომ ყოველ წელს რაღაც თითო ახალი მიმართულება გვემატებოდა. ვიცნობდით ისეთ ფრაზებს, როგორც იყო სიღნაღიზაცია, ვიცოდით რაღაც ახალი ქუთაისის ახალი განვითარება იწყებოდა, იქ წყალტუბო კეთდებოდა, ასე შემდეგ. დღეს მდგომარეობით არაფერი ამ მიმართულებით არც დაანონსებულა და არც კეთდება. უბრალოდ კარგია და გვიხარია, როდესაც სადღაც რომელიმე არსებულ კურორტზე რაღაც ინფრასტრუქტურა მაინც კეთდება. რაც ძალიან ცუდია, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ჩვენ გვაქვს რაღაცა რაოდენობა რესურსი, რითიც ვემსახურებით რაღაც რაოდენობა ხალხს. ეს ამ ხალხის შემოსვლა, დინამიკა ვიზიტორთა რაოდენობის იზრდება და ჩვენ კიდე ადგილზე, ჩვენ რესურსს აღარ ვზრდით. არც ინფრასტრუქტურის კუთხით, რომ გამტარუნარიანობა გავზარდოთ და არც იმ ადგილებით, სადაც მათ უნდა მოვემსახუროთ. იმიტომ რომ იქ სადაც ჩვენ მაგალითად 5 მილიონ ადამიანს ვემსახურებოდით, პირობითად ავიღოთ სადღაც 2014-15 წლის პერიოდში, ეხლა უკვე 8 მილიონს უნდა მოვემსახუროთ და ფიზიკურად ვეღარ იტევს, რაც ავტომატურად აძვირებს ფასებს და მეორეს მხრივ სერვისის ხარისხს აგდებს. იმიტომ რომ ადგილობრივ ბიზნეს მოთამაშეს სულ არ ჭირდება გაისარჯოს და თავი გაიგიჟოს, რომ კარგი სერვისი შესთავაზოს, ვინაიდან მასთან ისედაც ჩამოდის ტურისტი, ასე რომ ფასს წევს, სერვისს აგდებს. პრობლემების არსებობის შემთხვევაშიც კი ყოველთვის ხვდებით, რომ სტატისტიკა არის კარგი, შემოვიდა ევროკავშირიდან მოქალაქეები. რამ განაპირობა ეს არის ეფექტიანი მარკეტინგული კამპანია თუ დამატებითი ავიარეისების დანიშვნა და ასევე მინდა გკითხო, რამ გამოიწვია ტურიზმის ინდუსტრიაში შემოსავლების ზრდის ტემპის შემცირება, უკავშირებთ თუ არა ამას ირანს? დავიწყოთ პირველი იმითი, რომ რატომ მივიღეთ რატო შემოდის უფრო მეტი ხალხი საქართველოში. ეს არის დაახლოებით მოდით როგორ ვთქვათ, სადღაც 10 წლის წინ დათესილი პროექტების შედეგი. უპირველეს ყოვლისა, ეს არის პირდაპირი მიმოსვლები სხვადასხვა ბაზრებზე, სხვადასხვა რეგიონებში, ანუ ავიარეისები, ანუ ახალი აეროპორტი. კიდევ უფრო მეტიც აეროპორტების დღესდღეობით განვითარება, საჭირო გაფართოება, კარგია რომ ქუთაისის აეროპორტი ფართოვდება, იმიტომ რომ უფრო მეტი რეისები გვჭირდება. თბილისის აეროპორტი აუცილებლად მისახედია, იმიტომ რომ მართალია დამატებითი ტერმინალი დაემატა, მაგრამ მაინც დამატებითი ასაფრენი ბილიკები გვჭირდება და დამატებითი რეისები გვჭირდება და დამატებითი თვითმფრინავების სადგომები გვჭირდება ადგილზე, იმისთვის რომ რეისები გაიზარდოს. მეორე მე ვფიქრობ, რომ მარკეტინგული კამპანიები ის, რასაც დღესდღეობით საქართველოს აკეთებს, ამ ბოლო პირობითად ავიღოთ 2012 წლიდან რასაც აკეთებს, აბსოლუტურად არაეფექტურია. მაგალითად, ხვალ ტურიზმის ადმინისტრაციამ შეაჩეროს ამ მარკეტინგული კამპანიების დაფინანსება, არაფერი არ დაშავდება. უბრალოდ არაფერი არ შეიცვლება. ეხლა არის ხოლმე ეგეთი მოსაზრება, რომ მაგალითად ქვეყანაში შემოდის 3 მილიარდ დოლარზე მეტი და დიდი ამბავი ხარ, რამოდენიმე ათეული მილიონი ლარი დავხარჯოთ. კი ბატონო, დახარჯეთ, უბრალოდ დახარჯეთ ეფექტურად. ანუ ისე უნდა ხარჯავთ, რომ ამ თანხას არანაირი შედეგი არ მოყვეს. ეს თანხა დაიხარჯება თუ არ დაიხარჯება, დინამიკა მაინც იგივე გვექნება, იმიტომ არავინ არ დაგაჯერდა, რომ აი მარკეტინგულმა კამპანიამ რაღაცა არცებითი შედეგი მიიღო. რა თქმა უნდა, ცნობადობა გაზარდა, რაც კარგია, მაგრამ ჩვენ გვჭირდება
მიზანმიმართული კამპანიები, ანუ ჩვენ გვჭირდება მენეჯმენტის შეცვლა გულისხმობს იმას, რომ პრიორიტეტულ ბაზრებზე უკვე უნდა დავიწყოთ ადგილზე აქტიური მუშაობა. გახსოვთ წლებია მიდის საუბარი, რომ კონკრეტულ მიმართულებებზე ყოლოდა ეგრეთ წოდებული ეკონომიკური ატაშეები, ანუ სახელი სულ ეცვლებოდა, მაგრამ ჩვენი მიმართულებით, ანუ ტურიზმის ინდუსტრიაში მოთამაშეები იმას მომობდით, რომ უკვე დადგა დრო იმისი, რომ თბილისიდან კი არ იმართებოდეს რაღაც მარკეტინგული კამპანია, არამედ პრიორიტეტული ბაზრებზე იყოს ჩვენი წარმომადგენლები იყვნენ იქ, შეიძლება იყოს საელჩოსთან მიმაგრებული, შეიძლება იყოს რაღაც ბიზნეს ასოციაციებთან მიმაგრებული კონკრეტული ორგანიზაციები, კონკრეტული ჯგუფები, რომელიც მიიღებს ბიუჯეტს, რომელიც პასუხისგებლობას აიღებს ამ ბიუჯეტით, რას გააკეთებს და მესამე, რასაც დახარჯავს, რამდენს დამატებით, რამდენს შემოსავალს შემოიტანს ქვეყანაში, ან რა შედეგს მოიტანს. ტურიზმის პოლიტიკაზე საუბრისას აქვე ჩაგკითხები, როგორ რამე შეიცვალა თუ არა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ცვლილების შემდეგ, რაიმე ახალი ხედვები შეიცვალა, ოღონდ შეიცვალა მხოლოდ ნარატივი. ანუ ტურიზმის ადმინისტრაციის ახალი ხელმძღვანელი ლაპარაკობს მეროთ უფრო ლამაზად. კარგია ის, რომ რაღაც მიმართულებებზე კეთდება აქცენტები. მაგალითად, აი რამოდენიმე დღის წინ მოვისმინე, იყო საუბარი იმაზე, რომ ტურიზმის ადმინისტრაციას უნდა კონდეს და საერთო სახელმწიფოს უნდა კონდეს ტურიზმის კრიზისების მართვის გეგმა. მშვენიერია, იდეალური ტექსტია, მაგრამ რეალურად რა მოხდება? იქნება კრიზისების მართვის გეგმა მეეჭვება. იქ ლაპარაკია, რომ აი ჩვენ გავაკეთებთ მაგალითად უფრო აქტიურ კამპანიას იქ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მოკლედ, ნებისმიერი სახის საუბარს მნიშვნელობა არ აქვს თუ ამას არ მოყვება კონკრეტული ნაბიჯები. უპირველეს ყოვლისა აუცილებელია თუ გვინდა რომ ტურიზმის ადმინისტრაცია იყოს კრედიტი ორგანიზაცია, გვჭირდება რეფორმა, იმიტომ რომ ტურიზმის ადმინისტრაცია დღეს აკეთებს იმას, რაც აკეთებდა, რაც დაიწყო 2005 წელს. ანუ ტურიზმის ადმინისტრაცია დღესდღეობით ზუსტად იგივე ხას მიყვება, რაც 2005 წელს დაიწყო. რის კეთებაც 2005 წელს დაიწყო. მას შემდეგ არაფერი არ შეცვლა. იცვლებოდა მხოლოდ სახელები და იცვლებოდა მხოლოდ ბიუჯეტის განკარგვის მეთოდები, მეტი არაფერი. ანუ ტურიზმის ადმინისტრაცია უპირველეს ყოვლისა უნდა გახდეს ქმედითი აღმასრულებელი ორგანო. მეორე, ასევე ნარატივის ნაწილს შევეხები, ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის განცხადება იყო, თუ არ ვცდები, ასევე რამოდენიმე კვირის წინ, რომ მენეჯმენტი უნდა შეიცვალოს და გადავიდეს ეგრეთ წოდებული 3P-ს პრინციპზე, ანუ public private partnerships, რასაც ვეძახით, რომ სახელმწიფო უნდა გადავიდეს კერძო სექტორთან უფრო აქტიურ თანამშრომლობაზე, რომ მაგალითად ტურიზმის ადმინისტრაციის ქმედებები და არა მხოლოდ ტურიზმის ადმინისტრაციის, არამედ სახელმწიფოს გეგმარება ტურიზმის მიმართულებით იყოს როგორც სახელმწიფოს მიერ, ასევე კერძო სექტორის ჩართულობით, ანუ იყოს ერთგვარი public private ორგანიზაციები სტრუქტურულად უნდა შეიცვალოს. ამასაც ჭირდება რეფორმა, თუმცა ნარატივად დარჩა, კონკრეტულად არაფერი არ იცვლება. სამუშაო მეთოდიკიდან გამომდინარე. ახლა რო დავუბრუნდეთ უკან ისე იმ თემას, რატო დაიკლო შემოსავლებმა. ერთის მხრივ ხედავთ, რომ დინამიკაში ზრდა გვაქვს, რაც კარგია, მეორის მხრივ ხედავთ, რომ შემოსავლები მე მგონი 4%-ია, ხო, თუ არ ვცდები სხვაობა წინა წელთან შედარებით. ანუ დაიკლო. ერთი მარტივი მაგალითი ასევე ციფრებშია, სტატისტიკას შეგვიძლია ვნახოთ, ბოლო 4 თვის ანგარიშით, მაგალითად ირანიდან შემოვიდა 54,000 კაცით ნაკლები, რაც უხეშად ავიღოთ 50%-იანი კლება იყო, სტატისტიკაში ჩავიხედოთ. უხეშად აღებული 54,000 კაცით ნაკლები შემოსვლა, ეს არის დაახლოებით 25 მილიონი დოლარით ნაკლები შემოსავალი ამ 4 თვის განმავლობაში ტურიზმის ინდუსტრიაში. ანუ ეს ამ შემთხვევაში არის ცალსახა ინდიკატორი იმისი, რომ შემოსავლების შემოდინებაზე უარყოფითი ეფექტი მივიღეთ. ვფიქრობ, ეს დინამიკა ირანთან მიმართებაში გაგრძელდება, მეორეს მხრივ ამას გააკომპენსირებს აღმოსავლეთ ევროპა, იმიტომ რომ აღმოსავლეთ ევროპიდან საკმაოდ კარგი ნაკადები გვაქვს, რაც კარგია, თუმცა თუ ჩვენ არ მივხედეთ და არ დავიწყეთ ამის დღეს გეგმარება ინფრასტრუქტურას, ჩვენ ხვალდაზე გვექნება უარესი შედეგი. გახსოვთ თქვენ 2012-ში ვამბობდით, რომ გვექნებოდა ტურიზმის ინდუსტრიაში კლება და ნამდვილად 2013, 14 და 15 იყო ძალიან ცუდი წლები. სულ რო ნახოთ დინამიკაში სულ ვარდნა გვაქვს. ავტომატურად დავიწყეთ მერე უკვე მატება, ანუ დღეს როდესაც ვიძლევით გაფრთხილებებს, რომ
დავიჭიროთ თადარიგი, იმიტომ რომ ხვალ, ზეგ, მაზეგ ყველა ვარიანტში გავიჭედებით. იმიტომ რომ აღარა ვართ გამტარუნარიანი და უფრო დიდი პრობლემები გვექნება, ვიდრე დღეს გვაქვს. ერთი შეხვედრით დღესდღეობით ვიძახით, რომ ტურიზმი კარგად არის, მაგრამ ყველა ვარიანტში ეს პრობლემები მოვა, თუ დღეს არ დავიჭერთ თადარიგს. ჩვენ აქამდე მივალთ. დღესდღეობით დავარქვათ ეგრეთ წოდებული ნახსენები კრიზისული გეგმა არ არსებობს, მაგრამ უნდა იყოს და პლუს ამას არის ხა მიმართულებები, რაზეც უბრალოდ აღარ ვლაპარაკობთ. იმიტომ რომ აზრის დაკარგა საუბარმა ისევ და ისევ ეს იყო ხმადაღებული ტუალეტების თემა, ეს იყო გზების თემა, ეს იყო მოსასვენებელი ადგილების თემა. ეს არის მაგალითად კეთდება რაღაცა ერთი ინფრასტრუქტურა, გზისპირა ინფრასტრუქტურა, სადაც ადამიანმა უნდა დაიშოვოს, სადაც ფოტოები უნდა გადაიღოს და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე მხრივ ხედავთ, რომ იქ არის მენეჯმენტი ნული. აი ხო ანანურთან რომ გაიაროთ, გული გაგისკდებათ, რა ხდება? ბაზრობად არის იქაურობა ქცეული, რაღაც 90-იანების ბაზრობას გავს, იმიტომ რომ უბრალოდ ადგილიდან და თვალი დახვიჭეს. რა ბიზნესი ადგილზე მუშაობს, დავანებოთ, როგორც არის, ისე იყოს, რაღაც წითელი იმისი რა ქვია. ლურჯი ფერის კლიონკებით არის იქაურობა შემოსილი და არის რაღაცა ყველაზე დაბალი დონის ბაზრობა, რაც კი შეიძლება იყოს. ანალოგიურად ნებისმიერ სხვა გადასახედები იქნება თუ რაღაც მოსასვენებელი ადგილები იქნება, ადგილზე გვაქვს ანტისანიტარია, არანაირი მენეჯმენტი, პარკინგები არ არის, ანუ თუ ვაკეთეთ ერთს, მივყვეთ და მივამატოთ მეორე, მესამე, მეოთხე და ჩავთოთ კერძო სექტორიც ამაში. თუ კერძო სექტორი ამისთვის მზად არ არის, დაიწყოს სახელმწიფომ ამის მენეჯმენტი და მერე გადააბაროს, ანუ გახადოს ესენი მომგებიან საწარმოებად და გადააბაროს კერძო სექტორს. ეს იქნება სწორედ public private partnership-ი, რაზეც ვსაუბრობ. ეს სამწუხაროდ არ აქვს. აქედან გამომდინარე ინდიკატორები იმისი, რომ გამოწვევები ბევრად უფრო დიდია, ვიდრე ჩვენ გვქონდა მაგალითად 12-ში, 13-ში და 14-ში. უფრო მეტი გვაქვს და ცალსახაა, რომ პრობლემები უფრო მეტი გვექნება, თუ გადაჭრის გზებზე არ ვიფიქრებთ დღეს. ბატონო, მაგალითად რას ურჩევდი ეკონომიკის ახალ მინისტრს, აი კერძო სექტორის რჩევები როგორი არის მის მიმართ, რომ გაუმჯობესდეს ეს პრობლემები, განვითარდეს და აი გარკვეულწილად გადაიჭრას. კერძო სექტორის მხრივ და პრინციპში ჩემი სუბიექტური აზრია და არაერთხელ გვისაუბრია მაგაზე. პირველი რაც ეკონომიკის სამინისტრომ უნდა გააკეთოს და ამ შემთხვევაში მთავრობამ უნდა გააკეთოს, საერთოდ უნდა გააუქმოს ტურიზმის ადმინისტრაცია ინფორმით რა ფორმისაა დღეს არსებობს. მათ შორის ძალიან ბევრი სამწუხაროდ დაკარგავს სამუშაო ადგილებს, მაგრამ შეუძლებელია გააკეთო რეფორმა ისე, რომ რაღაცაზე უარი არ თქვა და აუცილებელია ამ პერსონალით, ვინც იქ მუშაობს, თუ ეს არის გამოცდილი კადრები, წლებია უკვე, ზოგი 10 წლეულია უკვე ამ სამსახურებში მუშაობს, უნდა დააკომპლექტოს ქმედითი აღმასრულებელი ორგანიზაცია, რომელიც იქნება ამ რიგ შემთხვევებში ზედამხედველი რეგიონულ პროექტებში. გულისხმობ თანამშრომლობის კუთხით, მაგალითად, სხვადასხვა მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობასთან, განსაკუთრებით რეგიონებში გვაქვს ძალიან ცუდი სიტუაცია და ძალიან დიდი პრობლემები ტურიზმის მიმართულებით, სახელმწიფოს მენეჯმენტის კუთხით. ამ შემთხვევაში ეს აღმასრულებელი ორგანიზაცია უნდა იყოს ზედამხედველი, რომელსაც შეუძლია აკონტროლოს და დავალებები მისცეს ტურისტული მიმართულებით, რა თქმა უნდა, სხვადასხვა რეგიონის ხელმძღვანელს. თუ ეს არ მოხდება, ეს იქნება უბრალოდ თავკომბალა თბილისში, რომელიც რაღაც ბიუჯეტს განკარგავს და ანაწილებს რაღაც ქვეკონტრაქტორებზე, მეც არაფერს არ აკეთებს. და მეორე, გრძელვადიან ხედვაზე როცა არის საუბარი, გრძელვადიან ხედვაზე აუცილებელი არის, ჩვენ ამას წლებია უკვე ვამბობთ, ყველა მიმდინარე დიდ ინფრასტრუქტურულ პროექტში ჩაიდოს ტურიზმის კომპონენტი. პირველი ტურიზმის ნაწილში, იმიტომ რომ ყველა დიდი ინფრასტრუქტურული პროექტი რაც კეთდება, იქნება ეს კერძო ინვესტიციით თუ სახელმწიფო ინვესტიციით, ეს არის კაპიტალი, რომელიც რეგიონში შედის და მეორე, ამ კაპიტალს მოყვება ყველა ვარიანტში ბიზნეს აქტივობაც. თუ თავიდანვე გეგმარების პროცესში ტურიზმის მენეჯმენტი ჩართულია, ეს იმას ნიშნავს, რომ ამის იმპლემენტაციის პერიოდში უკვე ოპტიმალურად არის დაალაგებული განვითარების გეგმა, ისე რომ ტურიზმიდანაც ადგილობრივმა მოსახლეობამ მიხეიროს. ერთ-ერთი ასეთი მაგალითი არის პანკისის ხეობა, მაგალითად, იმიტომ რომ პანკისის ხეობაში ჩვენ წლებია უკვე ვმუშაობთ და პანკისის ხეობას ვიყენებთ ხოლმე სათავგადასავლო ტურიზმის მიმართულებით. და ადგილობრივ მოსახლეობაში მოლოდინი არის ძალიან დიდი. ერთ-ერთი მთავარი გათვლა კეთდება სწორედ არა სოფლის მეურნეობაზე და მეცხოველეობაზე, არამედ ტურიზმზე. იმიტომ რომ ხედავ ეს არის საინტერესო და ხედავ რომ აქედან შეიძლება რაღაცა ისარგებლო. აქედან გამომდინარე, აი ეს მიმართულებებზე, როგორც მაგალითისათვის ამ შემთხვევაში პანკის ხეობა, აუცილებლად უნდა დაიგეგმოს სწორედ ესეთი
ეგრეთ წოდებული საკონსულტაციო ბიზნესში ეძახიან trust building measures, ანუ ქმედებები, რომელიც ადგილობრივ მოსახლეობას დაარწმუნებს, რომ ისინი ამაში იხეირებენ და ისინი ნამდვილად იხეირებენ და მეორე, მენეჯმენტის კუთხით ეს იქნება ისე გათვლილი, რომ ამ ხალხს შემოუვა სარგებელი და ეკონომიკური მდგომარეობა რეგიონში გაუმჯობესდება. ძალიან დიდი მადლობა, ვატო, საინტერესო საუბრიც როგორც ყოველთვის. ვატო ასეთაშვილი კომპანია გუდაური ჰელსკის დამფუძნებელი იყო ჩვენთან სტუმრად და საუბრობდით თუ როგორ ხდება საქართველოს 2019 წლის საფულის ტურისტულ სეზონს, რას ვახვედრებთ ტურისტებს და რა პრობლემები გვაქვს გადასაჭრელი. მადლობა მარიამ და ვატო საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ კი საქმიანი დილის მაყურებლისთვის კიდევ ერთი თემა და სიუჟეტი გვაქვს. 15 ბავშვი ბარისახოს პანსიონში ცხოვრობს, 10 მაღაროს გარში. ისინი პირაქით ახევსურეთსა და ფშავის იმ სოფლებიდან არიან, საიდანაც სკოლები ძალიან შორს არის. ბავშვები პანსიონებში ორშაბათიდან პარასკევამდე ცხოვრობენ და ზოგჯერ თითოეობის გამო სოფლებში ვერც ბრუნდებიან და შაბათ-კვირასაც იქ დარჩენა უწევთ. სალომე ჭიპაშვილი ხევსურეთს თავადაც სტუმრობდა და მთისჩვილების მისწრაფებებზე, ყოველდღიურობაზე და საჭიროებებზე სიუჟეტი მოგვიმზადა. გზა ცუდია და ქვიანი, ხეობა მწვანე და კლდიანი. ეს ბარისახოა, ზღვის დონიდან 1460 მეტრზე მდებარეობს. ერთი შეხედვით არც თუ ისე შორს დაახლოებით 150 კილომეტრი აშორებს დედაქალაქს. თუმცა მკაცრი კლიმატის წყალობით მოსახლეობა ნახევარწელს მთების ტყვეობაში ატარებს. აქ უნდა იყო, როდესაც გტკივა, როდესაც ეჭვი იქცევა შიშად. ერთი ფშაური წყდიადის ხილვა ბედნიერების დასაწყის ნიშნავს. ეს და კიდევ ბევრი მთის სიყვარულით დაწერილი ლექსები ამშვენებს ბარისახოსა და მაღაროსკარის სკოლა-პანსიონის სიძველისგან გახუნებულ მწვანე კედლებს. მთის სიყვარული ხომ დაავადება. თუ ერთხელ შეგეკარა, მერე თავს ვერ დააღწევ. სხვანაირი ხდები და სხვა სიწმინდეს ეძებ, სხვა სამყაროს, რომელიც მარტო მთებს გააჩნია. ჩვენი ბავშვები მართლა საოცარი ბავშვები არიან. მე შემიძლია ვთქვა, რომ სწავლის მხრივაც, ყოფაქცევის მხრივაც ძალიან გამორჩეული ბავშვები არიან. ჩვენ სკოლაში სკოლა პანსიონში სწავლობს სულ 56 ბავშვი, აქედან 10 ბავშვი არის პანსიონის ბენეფიციარი. დანარჩენი ბავშვები ჩვეულებრივ ადგილობრივი ბავშვები არიან, რომლებიც დილით მოდიან სკოლაში, საღამოს ბრუნდებიან. მთის ბავშვებს სურვილებიც და მისწრაფებებიც განსხვავებული აქვთ. მათთვის პანსიონი საშუალო განათლების მიღების ერთადერთი გზაა წირის შესაძლებლობებით. გადაწყვეტილი მაქვს მომავალი პროფესია და ავირჩია ვეტერინარია. ვეტერინარია, იმიტომ რომ ყავს ბევრი ცხოველები და მაინტერესებს ცხოველების მოვლა. 9 წელია უკვე რაც პანსიონში ვარ. უფრო მეტად ისტორია, მათემატიკაც მომწონს, ინგლისური და შეძლებს დაგვარად სწავლობ ყველაფერს. პროფესია ავირჩიე მშენებლობა. ფიქრობ, რომ შევძლებ ამ პროფესიით ცხოვრებას. ესეთი პერსპექტიული პროფესიაა. სწორედ ამიტომ თითეული მოსწავლისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი უწყვეტი განათლების მიწოდებაა. საქართველოს ენერგეტიკულმა კორპორაციამ გადაწყვიტა 2 სოფლის სკოლა-პანსიონებისთვის ყველა ის საჭირო ნივთი შეეძინა, რაც მთის ბავშვებს ცოდნის მისაღებად გამოადგებოდათ. წიგნები, კომპიუტერები, ლეპტოპები, საოჯახო ტექნიკა პროფესიული განათლებისთვის. ავეჯი პანსიონისთვის კორპორაციას არც პატარების სურვილი გამორჩენია. მადლობა მინდა გადაუხადო კომპანია GIG-ს, რომ ამ დიდი სიკეთის თანამონაწილე გამხადა და საქველმოქმედო აქციაში მეც ჩამრთო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაღალმთიანი სოფლები არ დავივიწყოთ. დღეს ვიყავით 2 სოფელში, ბარისახოში და მაღაროსკარში და ძალიან მიხარია, რომ ეს კომპანია ახლთაობაზე ზრუნავს, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა ის პირობა შეუქმნა, რომ ჩვენ ახლთაობას ჰქონდეს იმის საშუალება, რომ სრულფასოვანი განათლება მიიღოს. ბარისახოს თემის შორეული თუ ახლო სოფლებიდანაც უმეტესობას სამწუხაროდ ბარისკენ უჭირავს თვალი. ბევრ სოფლამდე დღესაც არ არის სამანქანე გზა. დააკავრებს 5-10 კილომეტრის ან მეტის გავლა ისევ ფეხით უხდებათ. ცხადია, ასეთ ადგილას ვეღარც მოსწავლეები რჩებიან და ვეღარც ახალგაზრდა ოჯახები. მხოლოდ მოხუცების იმედად არის სოფელი. მოხუცები ღვთის იმედად.
ლუკა პეტრიაშვილის დრო არის საქმიანი დილის ეთერში, ბექაფაცი გადაც შემოგვიერთდა არაჩვეულებრივი ნარატივით. ვიწყებთ დღეს აღმოსავლეთ პარტნიორობის 10 წლის თავის თემით, თუმცა საუბარი ძალიან ბევრი გვაქვს და ტრადიციულად არც დანარჩენი მსოფლიო გამოხრჩება, მაგრამ ამ ნაწილში საქართველოს ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ლუკა დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის ანა, ბექა მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანი იუბილეი იყო, მნიშვნელოვანი ღონისძიება. საქართველოსთვის აღმოსავლეთ პარტნიორობა ძალიან ფორმატი ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად, იმიტომ რომ ეს მექანიზმი გვაძლევს ჩვენ ამ თანამშრომლობის ინტეგრაციის პროცესების გაღრმავების და ძალიან მნიშვნელოვნად უწყობს ხელს საქართველოს განვითარებას და სრულფასოვან ევროპულ სახელმწიფოდ ჩამოყალიბების თვალსაზრისით. მე ერთი რაღაც მინდა ხაზგასმით აღვნიშნო ყველას საყურადღებოდ, რა თქმა უნდა, რომ ეს მიღწევა, სადაც ვართ დღეს საქართველოს ევროპასთან მიმართებაში, ევროპასთან ურთიერთობაში არის ყველას საერთო მიღწევა, ყველას ვინც თითო აგური სხვადასხვა ეტაპზე დადო ამ საერთო საქმის ამ საერთო შედეგის მიღწევაში დღეს რითიც საფუძვლიანად და სამართლიანად ამაყობს მოქმედი ხელისუფლება, რომ არსებობს ვიზა ლიბერალიზაცია, არსებობს ასოცირების შეთანხმება, ასე არასდროს ახლოს არ ყოფილა, ასე ახლოს საქართველოს ევროპასთან, ნამდვილად არის ყველა თითოეული ადამიანის, მათ შორის ამ ხელისუფლების წევრების, კონკრეტული წევრების მიღწევის დიდი შრომის და დიდი ჯაფის შედეგი. ამიტომაც მე რომ ამ მონაპოვარს ყველა განსაკუთრებულად უნდა გაუფრთხილდეს, ყველას გულისხმობ, აბსოლუტურად იქნება ეს პოლიტიკური ძალები, იქნება საზოგადოებრივი ორგანიზაციები, იქნება მედია საშუალებები და როდესაც თემა ეხება საქართველოს ევროპაში ინტეგრაციას, ევროატლანტიკურ ინტეგრაციას, ყველა მაქსიმალური ძალისხმევა უნდა მიმართოთ იქითკენ, რომ სხვა შიდა რაღაცეები გვერდზე გადაიდოს და წინ წავიდეს ეს საერთო საქმე, რომელშიც მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია ახალი კონკრეტული მიმართულებით უფრო მეტი ძალისხმევის დახარჯვა. შემუშავებულია საგზაო რუკა, საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ, შემუშავებული არის კონკრეტული პრინციპების დონეზე თუ როგორ უნდა ვითანამშრომლოთ, რას უნდა მივაქციოთ, განსაკუთრებული ყურადღება მივესალმები იმას, რომ პრემიერ-მინისტრმა განაცხადა გუშინ გამართულ მაღალი დონის კონფერენციაზე, რომ საქართველოს მზად არის უკვე სექტორების მიხედვით სექტორალურ თანამშრომლობაში და ინტეგრაციულ პროცესში ჩაერთოს ევროკავშირთან. ჩემის აზრით, მე როგორც ევროინტეგრაციის თავგადაკრულ გულშემატკივარს მინდა რომ მოვისმინო, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ევროკავშირი თვითონ არ იყოს ამ ფრაზისთვის მზად, მაგრამ უფრო მეტად და უფრო აქტიურად მინდა მოვისმინო ევროპულ პერსპექტივაზე საქართველოს მხრიდან მოთხოვნა. ევროპული პერსპექტივა დავაკონკრეტებ, რა თქმა უნდა, იცის ჩვენმა მაყურებელმა, მაგრამ ეს არის განაცხადის უფლება ევროკავშირში გაწევრიანებისთვის. სიამოვნებით გავიზიარებდი იმ ოპტიმიზმს, იმ ენთუზიაზმს, ესე მარტივადაც რომ იყოს თან საქმე, რომ დიდი ბრიტანეთი გავიდეს და საქართველოს შევიდეს. ორი ხელით ხარს უჭერ, რა თქმა უნდა, ეს არ არის ერთი წამით შევეხები ფეხბურთს, რომ გავიდეს მოთამაშე და შემოვიდეს. მის შეცვლაზე ამას ჭირდება ძალიან სერიოზული მუშაობა, ძალიან სერიოზული კრიტერიუმების დაკმაყოფილება, რეფორმების განხორციელება და გატარება და ფოკუსირება უნდა გაკეთდეს, მე მაინც გონია იმაზე, რაც მნიშვნელოვანია ამ საფეხურზე, ამ ეტაპზე ევროკავშირთან ურთიერთობის, რომ ევროპული პერსპექტივის მიღწევა გახდეს რეალურად შესაძლებელი. ამ საქმეში სხვათა შორის ევროპარლამენტის, ევროპელი კანონმდებლები მაქსიმალურად გვიწყობენ ხელს და რეზოლუციებიც აქვთ მიღებული, რომ საქართველო არის ევროპული ქვეყანა და საქართველოს, უკრაინას და მოლდოვას აქვთ უფლება მოითხოვონ და მიიღონ ევროპული პერსპექტივა. ძალიან კარგი განცხადებები გაკეთდა ამ 2 დღის განმავლობაში, რომ საქართველოს არის 100%-ით ევროპული ქვეყანა, საქართველოში არის ევროპული სკოლა დაფუძნებული და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია.
პოზიტიურად შეფასდა რეფორმებიც, რა თქმა უნდა, მოთხოვნაც არის შესაბამისი, არის ესეთი პრინციპი ევროკავშირში, მეტი მეტისთვის, მეტს მიიღებ, მეტი რეფორმების განხორციელების პირობებში და შემთხვევაში, ამიტომ ხელისუფლებამ ძალისხმევა არ უნდა დახარჯოს და ვიმეორებ კიდევ ერთხელ, რომ ეს გზავნილი უნდა იყოს ურთიერთშეთანხმებული, რომ აი მაგალითად ყველა ფრონტით, ყველა მიმართულებით ვითხოვთ ევროპულ პერსპექტივას. უახლოეს ხანებში იქნება ევროპარლამენტის არჩევნები, მოვა ახალი პოლიტიკური ძალები, იქნება ევროკომისიაშიც შესაბამისი ცვლილებები მაღალ სახელმძღვანელო დონეზე და საჭირო არის ამ მიმართულებით მუშაობა, იმიტომ რომ მოვა მალე ისევ აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტი, მოვა მნიშვნელოვანი მაღალი დონის სამიტები და საქართველოს წვეთ ყველა მიმართულებით უნდა მიაღწიოს იმას, რომ ნებართვა მივიღოთ, უფლება მივიღოთ ევროკავშირში გაწევრიანების. დღეს შეიძლება ეს არა სახარბიელო ჟღერდეს ევროპელი ბიუროკრატების ყურისთვის, იქ არის სკეპტიკოსების მომძლავრებული განწყობები, რომ ვინც მივიღეთ ამ ბოლო წლების განმავლობაში, იმათგანაც ბევრი პრობლემა და სირთულეები მივიღეთ, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ევროკავშირი მიღებულია როგორც წარმატებული ძლიერი, ყველაზე დიდი და ყველაზე ღონიერი ეკონომიკის მქონე გაერთიანება, სადაც ჩვენი დამკვიდრება უნდა მოხდეს საფეხურების მიხედვით ეტაპობრივად და ნაბიჯ-ნაბიჯ. აქვე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ძალიან კარგია და მნიშვნელოვანია, რომ ვიზა ლიბერალიზაციის მიმართულებით ხელისუფლებაც, საერთაშორისო თანამეგობრობაც კონკრეტულ გზავნილებს ახმიანებს, რომ მოწესრიგებული იყოს ეს ყველაფერი და კარგად ესმოდა ჩვენს მოქალაქეებს, რომ რა უფლებიც სარგებლობს საქართველოს მოქალაქე უვიზო მიმოსვლის შემთხვევაში, მაგრამ ასევე მინდა რომ არ ჩავარდეს არავინ არც საგონებელში, არც პანიკაში, რომ უვიზო მიმოსვლას საფრთხე ემუქრება, უვიზო მიმოსვლა შეჩერების პირას არის და ასე შემდეგ. ეს ერთ კონკრეტულ ქვეყანას აწყობს, ერთ კონკრეტულ თავისი მზარდი ტურისტული რუსულენოვანი, ასე ვთქვათ, რბილი ძალით საქართველოს ტერიტორიაზე. შესაბამისად, ამ ყველა მიმართულებით საჭიროა მართველი ძალის, პროევროპული პოლიტიკური ძალების, სამოქალაქო საზოგადოების და ზოგადად სრულიად საზოგადოების გაერთიანება, რომ ყველა ფორუმზე, ყველა მიმართულებაზე იყოს ერთიანი გზავნილი, რომ საქართველოს სჭირდება ევროპული პერსპექტივა. ეს არის ჩვენი უახლოესი სამიზნე, ჩემის აზრით, ჩვენი ქვეყნისთვის. რა თქმა უნდა, შემდგომი წლები ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, ჩვენ ამაზეც არაერთხელ ვისაუბრია, მე პირადად არ მაყოფილებს აღმოსავლეთ პარტნიორობის ჩემპიონობა. ეს ესე ვთქვათ, ცოტა ხიბლშიც აგდებს ხელისუფლებას, ადამიანს ჩვეულებრივად, როდესაც ეუბნები, რომ აი შენ ამ ჯგუფში ჩემპიონი ხარ, აი შენ ამ ჯგუფში ყველაზე მაგარი ხარ. ჩვენ გვინდა 6 ერის თასში ჩართვა და დაახლოებით ფეხბურთთან პირიქით პარალელურად ერთა ლიგა იგეთ ეგარი, მაგრამ გვინდა ევროპის ჩემპიონატზე რომ მოხვდეთ. ევროპის ჩემპიონატზე გვინდა მოხვედრა, მაგრამ ამ ჩვენი მხრივ, რა თქმა უნდა, мотивация, როდესაც გეზდება, ამ მხრივაც შესაბამისად მოთხოვნილება და პასუხისგებლობაც გეზდება და შესაბამისად ყველა მიმართულებით უნდა ვიყოთ მოწოდების სიმაღლეზე. ძალიან კარგია, რომ 11-12 ივლისს ბათუმში კონფერენციაზე ჩამოვა როგორც დონალდ ტუსკი, ისე სხვა ძალიან მაღალი რანგის სტუმრები. ეს კიდევ ერთხელ გააძლიერებს ფოკუსს საქართველოზე, საქართველოს ევროპულ ინტეგრაციაზე და დარწმუნებული ვარ, რომ ეს კომუნიკაციები და ეს ურთიერთობები რა ფორმატშიც არ უნდა იყოს, საქართველოს წაადგება და ნურს დააკნინებს და ეხლა ნურს რაღაც განსაკუთრებულ იმას მიცემს ამას მნიშვნელობას და დატვირთვას. ამ შეხვედრებში ჩემთვის საინტერესო შესამჩნევი იყო უკრაინის უკვე ყოფილი პრეზიდენტის ვიზიტებში მონაწილეობა. უკრაინის თემატიკაზე უნდა გადავინაცვლოთ და შენს ნახსენებ რბილ ძალაზე, ამ რბილი ძალის შექმნაზე, რომელიც ცოტა სიმახინჯეებში გადავიდა, იმიტომ უხეში
ფრაზებით და უხეში ტექნოლოგიით ხდება რიგი საკითხების შემოთავაზება, მაგრამ ცოტა სხვა მიმართულებით საინტერესო ამბები გვაქვს, მათ შორის პომპეოს ბრიუსელში ვიზიტის შემდეგ რა ხდება ამ მხრივ ევროპაში, სად არის რუსეთი სოჭისკენ მიმართულებით სულა დაიწყო რაღაცა თემებმა. ამერიკის სახელმწიფო დივანმა სასწაულის ისტრაფით მოახდინა შემოფრენა მარტო ძალიან სერიოზული მანძილების რბილძალას რაც შეეხება ასევე მოუწოდებ ყველას ვინც ამ თემით არის დაკავებული და უნდა იყოს დაკავებული ნახონ რუსეთის ერთ-ერთი ტელეარხის 12 წუთიანი სიუჟეტი როგორ მუშაობს ეს კონკრეტული რბილი ძალა რა გზავნილები არის იმაში ჩადებული და საითკენ შეიძლება წავიდეს ეს ყველაფერი მაგრამ დაუბრუნდეთ ახლა გლობალურ სუსტი ნერვების პატრონები ხო სუსტი ნერვების პატრონები შვიდად ცივი გონებით ნამდვილად ცხელი გული და ცივი გონებით შეხედონ და გაიაზრონ საითკენ შეიძლება ეს ყველაფერი წავიდეს რეალურად და საითკენ არის ეს მიმართული ნამდვილად მიუხედავად იმისა რომ წინა გამომსვლელი საუბრობდა ტურიზმის პრობლემებზე გაცილებით უფრო კვალიფიციურად წასახად მნიშვნელოვანია ჩვენთვისაც ტურიზმიდან შემოსავლები უბრალოდ ეს ფაქტორი აუცილებლად გასათვალისწინებელია უკრაინის თემა განხილული იყო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანსა და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრს შორის მოლაპარაკებებზე პოზიციები უცვლელი დარჩა რუსეთისგან ითხოვს ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინელი მეზღვაურების სამხედროების გათავისუფლებას ტყვეობაში მათ ძევლად ყავთ აყვანილი რუსებს ასევე უკრაინის ახალ ხელისუფლებასთან ურთიერთობების ნორმალიზების და ურთიერთობის დაწყობის. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინასთან მიმართებაში პოზიციას არ შეიცვლის, თუმცა იმდენად ძალიან ბევრი თემა არის და კიდევ უფრო მეტად ცხელი თემებია იმდენად მოლაპარაკების მაგიდაზე განხილვისთვის რომ აქ შეიძლება რაღაც განცდაც კი დარჩეს ისეთი რომ უკრაინა შეიძლება უკანა პლანზე გადაიწიოს გახმიან და სხვათა შორის და ეს პირველი არ არის რომ შესაძლებელია სანქციების შერბილება მოხსნაზე იყოს საუბარი, რასაც უკრაინამაც დაუყოვნებლივ მოახდინა რეაგირება უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ ამ სანქციების შეწყვეტა და მინსკის მოლაპარაკების პროცესის შეჩერება ერთი იქნება და ჩვენ ამ ხრივ არა მხოლოდ რუსეთს ზედავდებთ პასუხისგებლობას, არამედ ამ მიმართულებით უკვე ევროპელებზეც იქნება პასუხისგებლობა. მაგრამ ამის წინ არის ძალიან მნიშვნელოვანი მსხვილი თემები, ცხელი თემები, როგორიც არის ირანის თემა, მაგალითად, მიუხედავად იმისა, რომ ირანის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან არ იქნება ომი. ამერიკის შეერთებული შტატების მთავარმა ქორებმა, ესე ვთქვათ, სახელმწიფო მდივანმა, ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში პრეზიდენტის მრჩეველმა განაცხადეს, რომ ამერიკას არ სურს ირანთან ომი, მაგრამ გააჩნია იმის და მიხედვით, როგორ მოიქცევა თვითონ ირანი, რა რეაგირებები ექნება და მართლაც რა მოქმედებებს განახორციელებს ამერიკელების მიმართ ირანის ოფიციალური ხელისუფლება, ოფიციალური თეირანი. არის ექსპერტების ესეთი შეფასება, რომ ეს ცოტა ყველაფერი რაღაც 2003 წლის ერაყის სიტუაციებს აგონებს ხალხს, იმიტომ რომ მაშინაც იყო საუბარი ქიმიური იარაღის შემუშავებაზე, ეხლა არის საუბარი ბირთვული იარაღის შემუშავებაზე და საფრთხეზე ამერიკის მოქალაქეების და ამერიკელი სამხედრო მოსამსახურეების მიმართ. ამ ყველაფერმა განაპირობა და გამოიწვია ის, რომ საზღვაო ფლოტთან ერთად, პეტრიოტებთან ერთად, ყველა სხვა მძიმე ტექნიკასთან ერთად გასული დღეების განმავლობაში განიხილებოდა საკმაოდ ისეთ ფართო და ავტორიტეტულ წრეში ხელისუფლებას გულისხმობდა, სამხედრო ხელმძღვანელობას გულისხმობ 120,000 კაცამდე სამხედრო მოსამსახურის გადაგზავნა ირანის მიმართულებით რეგიონში, თუ კი ამის აუცილებლობა დადგა, ეს არ არის
გადაწყვეტილი საკითხი, მაგრამ ერთ-ერთ რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ-ერთ ოფციად ეს განიხილებოდა, რომ 120,000 კაცამდე სამხედრო მოსამსახურე იყოს გადატყორცნილი. ეს იგივე მასშტაბის არის, რაც იყო თავის დროზე ერაყის კამპანიის დროს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ვითარებაში თუ კი ეს ასე ერთმა არ ქნას მაინც, მაგრამ თუ კი ეს ასე აქეთკენ წავიდა საქმე, ინფრასტრუქტურით უზრუნველყოფაზე საფიქრარი იქნება და გასათვალისწინებელი. ცოცხალი ძალის გადასხმაც ხო სხვა გზავნილია უკვე. ერთმნიშვნელოვნად ეგ უკვე არის უმაღლესი ხარისხის მზაობა, ტექნიკის გაგზავნა, ავიაციის გაგზავნა, საჰაერო თავდაცვის სისტემების გაგზავნა, ეს არის მაინც უფრო შემაკავებელი ფაქტორი 120,000 სამხედრო მოსამსახურის გადაგზავნას, რომელსაც რამდენიმე კვირა მაინც დაჭირდება და ძალიან სერიოზული ინფრასტრუქტურული უზრუნველყოფა, ეს არის პირდაპირი ნიშანი, რომ ემზადეთ ომისთვის. დღეს ეს არ განიხილება, მე არ მინდა რომ რაღაც აპოკალიფტური სცენარი ამ დილაუთენიას ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევთავაზო, რა თქმა უნდა, მაგრამ თვითონ ის ფაქტი, რომ ესეც განიხილებოდა, შეშფოთებას იწვევს სერიოზულს როგორც რეგიონში, ისე მაგალითად ევროპის ქვეყნებში. დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა თავის ამერიკელ კოლეგასთან შეხვედრის დროს, რომელიც ერთობლივ ფორმატში გაიმართა ირანის ბირთვული შეთანხმების მონაწილეებსა და ამერიკის სახელმწიფო მდივანს შორის ბრიუსელში გაიმართა, იქ პირდაპირ გააფრთხილა ამერიკის შეერთებული შტატები, რომ ძალიან სახიფათოა ესე მოულოდნელად, ესე ფეთქებადად გადაწყვეტილების მიღება და შესაბამისად ამ კონფლიქტში, სამხედრო შეიარაღებულ კონფლიქტში ჩათრევის შესაძლებლობა და ამას არ მიესალმება ევროპა, ბუნებრივი არ მიესალმება არავინ. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა გააუზიარა თავისი ინფორმაციები, რომელიც ჰქონდათ ირანის მხრიდან შესაძლო ან მასთან აფილირებული ორგანიზაციები, შეიარაღებული ორგანიზაციების მხრიდან შესაძლო თავდასხმაზე. ამავე დროს, რა თქმა უნდა, ისაუბრეს იმის თაობაზე, რომ რა შეიძლება გაკეთდეს სამომავლოდ, რომ ეს სიტუაცია დარეგულირდეს, ნორმალიზება მოხდეს ამ სიტუაციის და დაუბრუნდეს ჩვეულ პროცესს და თუნდაც განხილული იყოს ახალი შეთანხმება, რომელსაც უკვე ამერიკის შეერთებული შტატებით შეუერთდება. დღეს ამაზე რეალურად საუბარი არ არის, მაგრამ სამომავლოდ შესაძლოა ეს მაინც იყოს განხილული. სოჩში პუტინთან შეხვედრის დროს შეიძლება უკრაინის საკითხი კონკრეტულად არ განხილულა, როგორც რუსული ოფიციოზი ამბობს, მაგრამ იყო ნამდვილად საუბარი ვენესუელის თაობაზე. ვენესუელას მონროს დოქტრინის გარკვეული აღქმით ამერიკის შეერთებული შტატები ითხოვს, რომ გავიდეს მადუროს რეჟიმი, დატოვოს ქვეყანა და დემოკრატიის მმართველობა, დემოკრატიული მმართველობა დადგეს ვენესუელაში. რუსეთი თავის მხრივ აფიქსირებს, რომ მიუღებელი არის მათთვის გარედან ჩარევა, ღიმილის მომგვრელია ეს განცხადება, კიდე ერთხელ გავამეორებ, იმიტომ რომ იქ არაერთი ათეული ასეული რუსი სამხედრო არის ადგილზე გადასხმული, ისევე როგორც კუბის სამხედროები არიან ძალიან აქტიურად ინტეგრირებული ამ თავდაცვის უზრუნველყოფის პროცესში. ეს საკითხის განიხილება და მნიშვნელოვანია, რომ ერთადერთი რასაც ამ ეტაპზე ვიცით, რომ შეთანხმებას მიაღწიეს, არის სირიის მიმართულებით თანხმობას და ამიდან უნდა დამეწყო აქედან ალბათ ყველაზე მთავარი, რაზეც შეთანხმდნენ, არის ის, რომ ივნისის თვეში დიდი ოცეულის ფორმატში მოხდება ამერიკის შეერთებული შტატების და რუსეთის პრეზიდენტების შეხვედრა. ეს იყო გზავნილი სახელმწიფო მდივნისგან, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მზად არის, მისი პრეზიდენტი მზად არის ურთიერთობის ნორმალიზების მიმართულებით ნაბიჯების გადასადგმელად და მზად არის შეხვედრების აღსადგენად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მალერის გამოძიება დასრულდა, შვებით ამოისუნთქა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმაც და სარკაზმი
სარკაზმი და იუმორით ხვდება ამას ყველაფერს რუსეთის პრეზიდენტი და ძალიან მნიშვნელოვანი ასევე მაყურებელმა ისიც იცოდეს, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის მთავარი ზრუნვის და სწრაფვის საგანი რუსეთთან ნორმალიზების ურთიერთობის ნორმალიზების კუთხით არის დანახული ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის ურთიერთობების გუშინ ნაწილობრივ ქონდა მიმოხილვა კიდეც, მაშინ როდესაც ჯერ ამერიკამ გადაწყვიტა, რომ ტვიტით გვამცნო დონალდ ტრამპმა, რომ ზრდიდა გადასახადებს და შემდეგ ჩინეთმა დაუპირისპირა, რაც გახდა ბირჟების ფაქტობრივად $1 ტრილიონი დავიდა ბირჟები. ივნისში უნდა გაიმართოს შეხვედრა მსოფლიოს უდიდესი ეკონომიკების 20 ქვეყნის წარმომადგენლის, უკან რას ველოდებით წინასწარი სამზადისით, ყველა გამოთქვამს იმედს, რომ რაღაცა შეთანხმება შეიძლება დადგეს. დღეს ჩიხია ფაქტობრივად და ორივე მხარე საკმაოდ მკაც ზომებს მიმართავს გადაწყვეტილების ნაწილში. მე გარკვეულწილად ზოგადად ოპტიმისტი ვარ, არ წაუგია ნამდვილად ტრამპის ეს პოლიტიკა პირველ რიგში უმთავრესია, რომ ივნისში ოსაკაში, იაპონიაში აუცილებლად შედგება ასევე ტრამპის და სი ძინპინის შეხვედრაც. აქვე მნიშვნელოვანი აღნიშნოთ, რომ მანამდე ივნისის დასაწყისში სი ძინპინი რუსეთს ეწევა. აქვე მნიშვნელოვანია იმის აღნიშნვაც, რომ პომპეოს ვიზიტამდე სოჩში იყო ჩასული ჩინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი და ეს ყველაფერი არის შეფუთული, როგორც სრულიად ახალ ეტაპზე რუსეთსა და ჩინეთს შორის ურთიერთობების გადასხვა. რუსეთი ამის დემონსტრირებას ახდენს, რომ ჩინეთისკენ ახდენს შებრუნება 180 გრადუსით, ეს რაღაცა განსაკუთრებული სასიყვარულო ურთიერთობები აქვს რუსეთსა და ჩინეთს, თუმცა ობიექტურად უნდა ითქვას, რომ ამით კარგად მანიპულირებს ამერიკის შეერთებულ შტატებს უნდა დაახლოებით ნიქსონ-კისინჯერის პერიოდის ვითარების გამეორება, როდესაც რუსეთთან საბჭოთა კავშირთან ურთიერთობების დასაძაბად მათ გამოიყენეს ჩინეთსა და საბჭოთა კავშირს შორის არსებული ურთიერთობების დაძაბულობა და მაშინ ეს ჰენრი კისინჯერის დიდ შედეგად და დიდ მიღწევად ჩაითვალა, როდესაც მათ შეძლეს რომ გაეღრმავებინათ ეს კრიზისი და ურთიერთობების დაძაბვა საბჭოთა კავშირსა და ჩინეთს შორის. ასეთივე მიდგომით არიან, ოღონდ საპირისპიროდ რუსეთსა და ჩინეთთან მიმართებაში. ტარიფები გაიზარდა. ჩინელებმაც თქვეს, რომ 1 ივნისიდან 60 მილიარდის ამერიკის შეერთებული შტატების პროდუქციაზე იქნება შემოღებული ტარიფები, მაგრამ რადგან თქვი, რომ ოპტიმისტი ვარ, ყველას აქვს განცდა და განწყობა, რომ შეთანხმება მაინც მოეწერება ხელი, ეს არ მოხდება შეიძლება დღეს, სხვა ზეგ, მაგრამ წლის ბოლომდე ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის სავაჭრო შეთანხმებას აუცილებლად მოეწერება ხელი, რაც დაანორმალიზებს და არეგულირებს ჩინეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ამ ეტაპზე მაინც ურთიერთობას, იმიტომ რომ ერთ მნიშვნელოვნად მოუწოდებ ყველას ადევნონ თვალყური აშშ-ს და ჩინეთს შორის ნომერ პირველი სახელმწიფოსთვის მაღალი ტექნოლოგიები იქნება ეს თავდაცვა, ვაჭრობა, ინფრასტრუქტურა თუ ზოგადად ზე სახელმწიფოს სტატუსისთვის ბრძოლას აქ არის სუპერფინალი ჩვენი ტოჩინოშინი წარმატებით მიდის და ნაცნობაშიზე იბრძვის, მაგრამ ახაც ტიტანების შერკინებაა და ამას ადევნეთ თვალყური, არანაკლებ საინტერესო საყურებელია ამ თვალსაზრისით და მნიშვნელოვანი ჩვენ. თვალსაც მივადევნებთ და ბევრს წავიკითხავთ Forbes-ის ვებგვერდზე შენს მიმოხილვებს, არც საქმიანი დილის სტუდიაში ჩამორჩებით პრინციპში მოვლენებს. მადლობა დღევანდელი მიმოხილვისათვის. შემდეგოთ ხშაბათამდე საინტერესო ბლოგი გელოდებათ Forbes-ზე. იქამდე ალექსი პეტრიაშვილს BMG-ს და Forbes Georgia-ს საერთაშორისო მიმოხილვებს უნდა დავამშვიდობოთ, თუმცა წინზე კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სტუმრობა და თემა გველის მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ. სადაზღვევო ბაზარზე სიახლეა ბრენდი თიბისი დაზღვევა, რომელიც ბაზარზე 2017 წლიდან გაჩნდა, ჯანმრთელობის დაზღვევას იწყებს. გეგმები ამბიციურია, კვალიფიცირებად მომზადებული სერვისი და ხარისხი, რომელიც კონკურენტებისათვის საფიქრალი გახდება. ასე გაგვეცნო გუშინ კომპანიის ახალი შეთავაზება, რომელზეც დეტალები თათია ჩაგრიჩეძე მოიკითხა.
ჯანმრთელობის დაზღვევის დროს შეცდომები არ მოსულა. ამ განაცხადით თიბისის დაზღვევა უკვე ჯანმრთელობას აზღვევს და მომხმარებელს მაღალი ხარისხის მომსახურებას თავაზობს. დაზღვეულებისთვის ხარისხიანი სამედიცინო მომსახურების მიწოდების მიზნით თიბისი დაზღვევა აქცენტს გრძელვადიან თანამშრომლობაზე აკეთებს როგორც დაზღვეულებთან, ასევე მათ ორგანიზაციებთან და პროვაიდერ სამედიცინო დაწესებულებებთან. ჩვენს მიერ არის შერჩეული 200-ზე მეტი პროვაიდერი, რომელთანაც ჩვენი მოთხოვნები წავაყენეთ და ვფიქრობ, რომ ვინც ამ მოთხოვნებს შეასრულებს, მათთან ერთად ვიმთანამშრომლებთ გრძელვადიანად. გრძელვადიანი თანამშრომლობა გულისხმობს როგორც მათთან საინვესტიციო პლატფორმების შექმნას და ჩვენ აქ მზად დავართ, რომ გარკვეულწილად დავეხმაროთ მაღალი ხარისხის მომსახურებისათვის საჭირო ინვესტიციებშიც. აქედან დაწყებული, დამთავრებული ონლაინ და დიჯიტალური სისტემების შემოღებით, რომელიც ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვანია ახლა, იმიტომ რომ ადამიანებს დრო არ გააჩნიათ. თიბისის ხელწერა დაეტყობა აქ, აუცილებლად ამას პირდებით ბაზარს, თითოეულ ინდივიდს, თითოეულ დამსაქმებელს. სტრატეგიულ პარტნიორ კომპანიებს შორის არიან ისეთი სამედიცინო დაწესებულებები, რომლებიც გამოცდილებით, მაღალი კვალიფიკაციის პერსონალით, ასევე უახლესი აპარატურითა და ინფრასტრუქტურით გამოირჩევიან. მათ შორის არის ქართულ-ამერიკული კლინიკა და მედიკორი. მთავარი აქცენტი მათი მხრიდან მომხმარებელზე მორგებული სწრაფი და მარტივი, მაღალი ხარისხის სერვისების მიწოდებაზე გაკეთდა. ძალიან მნიშვნელოვანია ჩაწერების თემა, ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტის დროული მომსახურება, ლოდინი რომ მინიმუმამდე იქნეს დაყვანილი და ამ მიმართულებით თანამედროვე ტექნოლოგიების ჩართვა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ვფიქრობ, რომ თიბისი დაზღვევა გვთავაზობს ახალ ინოვაციურ მიდგომებს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ვფიქრობ, რომ ეს შესრულდება და ერთ-ერთი საუკეთესო სადაზღვევო კომპანია იქნება ჯანმრთელობის მიმართულებითაც. თიბისის ჯანმრთელობის დაზღვევით სარგებლობა შეუძლიათ ორგანიზაციების თანამშრომლებს გამარტივებული პროცესით, რისთვისაც სპეციალური ვებ-პლატფორმა სულ მალე ამოქმედდება. რაც შეეხება ანაზღაურების პირობებს, მომხმარებელს ანაზღაურების მიღება თიბისი დაზღვევის სერვის ცენტრებსა და ონლაინ ვებგვერდის საშუალებით შეეძლებათ. ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა, რაც ჩვენ სერვისებს გამოარჩევს, იქნება მომსახურების მიღების სიმარტივე და სისწრაფე. ამის ნათელი მაგალითი არის ივნისიდან ვუშვებთ ვებ აპლიკაციას, რომლის საშუალებითაც ჩვენს დაზღვეულებს რამდენიმე წუთში შეეძლებათ სამედიცინო ანაზღაურების მიღება და თუ ზოგადად პრაქტიკა არის, რომ კონკრეტულ თანხამდე ხდება სამედიცინო ანაზღაურების მიღება ონლაინ და თანხის ზევით საჭირო არის სერვის მომსახურების ადგილას მისვლა, ჩვენთან ასეთი თანხობრივი ლიმიტი არ არსებობს. 500 ლარამდე თანხის ანაზღაურება მოხდება ონლაინ იმავე სამუშაო დღეს, ხოლო 500 ლარს ზევით მაქსიმუმ 3 დღეში. კარგი, უკეთესი, საუკეთესო, საუცხოო და განსაკუთრებული. თიბისი დაზღვევა მომხმარებელს 5 ნაკრებს თავაზობს. სადაზღვევო ნაკრების მინიმალური ფასი 28 ლარია. 2019 წლიდან თიბისი დაზღვევას თიბისის ჯგუფის წამყვანი მენეჯერი პატა ღაძაძე მართავს. მან ბანკის პირველი მოადგილის და დირექტორთა საბჭოს წევრის პოსტი თიბისი დაზღვევის გენერალურ დირექტორად გადმოსვლისას დატოვა და მაშინ თქვა, რომ 2018 ციფრული ტექნოლოგიების წლის შემდეგ ჯანმრთელობის დაზღვევა წლის მთავარი პროდუქტი გახდებოდა, თუმცა რა მოსვლა და რა არა, ამას მომხმარებელი ნენლა თავადაც შეიტყობს. იქამდე რას თავაზობს კომპანია, ამას პატა ღაძაძე თიბისი დაზღვევის გენერალური დირექტორი გეტყვის საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით და მადლობა მადლობა იმისთვის კიდევ რომ გვაქვს შესაძლებლობა ამ ახალ პროდუქტზე ვისაუბროთ ეთერში. კომპანია, რომელიც 2017 წლიდან აქტიური არის ბაზარზე, ახალ პროდუქტს ამატებს. რატომ გადაწყდა დღეს ჯანმრთელობის დაზღვევის პაკეტის შეთავაზება მომხმარებლისათვის? რეალურად ყველაზე დიდი ინტერესი სადაზღვევო ბაზარზე მომხმარებლების მხრიდან ამ ნაწილში არის და თქვენ ახლა ერთვებით. რატომ 2019 წლის გაზაფხულს? დიახ, გეტყვით აუცილებლად. ჯერერთი მინდა თქვა, რომ ამ 2 წელიწად ნახევრის განმავლობაში თიბისი ბანკმა უკვე მოიპოვა, თიბისი დაზღვევამ უკვე მოიპოვა ლიდერის პოზიციები არასამედიცინო დაზღვევის ნაწილში. შეიძლება ითქვას, რომ ნომერ პირველები ვართ ბაზრის წილით საცალო დაზღვევის ნაწილში, მათ შორის განსაკუთრებულად ავტოდაზღვევის ნაწილშიც, ასევე სიცოცხლის დაზღვევის ნაწილში და ასე შემდეგ. მაგრამ ეს პერიოდი არ დაკარგულა, ჩვენ ძალიან ყურადღებით ვადევნებდით თვალს და არა მარტო ვადევნებდით, სწავლობდით ტრენდებს და ტენდენციებს საქართველოში და უცხოეთში.
თიბისი ჯგუფისთვის ზოგადად დამახასიათებელია ფუნდამენტალურად შესწავლა და ანალიზი სტრატეგიული მიმართულებების სამედიცინო დაზღვევა არ არის ერთი პროდუქტი, რომ ესე ვთქვათ, სწრაფად გაუშვა. სამედიცინო დაზღვევა არის ძალიან კომპლექსური, რთული, არა მარტო ჩემი აზრით, არამედ აღიარებული არის, რომ ეს არის მრავალ წახნაგოვანი მიმართულება, ჩართული არის დამსაქმებელი, დასაქმებული, სადაზღვეო კომპანია, პროვაიდერები, რეგულატორი ძალიან აქტიურად ჩართული არის, იმიტომ რომ სამედიცინო სფერო ზოგადად და მათ შორის სამედიცინო დაზღვევა ძალიან ბევრ რეგულაციებს უკავშირდება. და ყველა ამ კომპლექსურად ამ თემის თითოეული მიმართულებას შევხედეთ, სად არის გამოწვევები, დღეს რეალური პრობლემატიკა, სირთულეები, მოცემულობები, გადაულახავი და გადალახვადი. საითმიდის მსოფლიო, განვითარებული მსოფლიო, კერძოდ განსაკუთრებით მაინც ევროპული მაგალითები, აღმოსავლეთ ევროპისა და დასავლეთ ევროპის მაგალითები, რა მოლოდინები აქვს სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, რეგულაციების კუთხითაც, ეს ძალიან ვრცელი სამუშაო ჩატარდა იმისათვის, რომ რაღაც კონკრეტული განსხვავებული ხელწერა დაგვეტყო ამ სტრატეგიული მიმართულებისათვის. ვფიქრობთ, რომ ძალიან ბევრგან ამოხსნა ვიპოვეთ, ამოხსნის პროცესში ვართ ზოგიერთი პრობლემატიკის, მაგრამ მთავარი მაინც არის გლობალური ხედვა და იმის წარმოდგენა თუ დღეს სადავართ და როგორი უნდა იყოს. რა გამოწვევებია დღეს უკვე, რომელსაც პასუხობს თიბისი დაზღვევის ჯანმრთელობა? აი ჯერ პასუხობ, ჯერ ხა დავიწყე. ხო, მაგრამ უკვე გაქვს ნაპოვნი, ასე ვთქვათ, პასუხები და ამაზე გეტყვით. აი წარმოდგენა რომ შეგვიქმნას გლობალურად ბაზარზე, ქართულ ბაზარზე, საქართველოს ბაზარზე, დაახლოებით 600,000-ზე მეტი დაზღვეული არის სამედიცინო დაზღვევა. ძირითადად კი არა, თითქმის მთლიანად ეს არის კორპორატიული დაზღვევები, ანუ დამსაქმებლების მიერ თავისი დასაქმებულების დაზღვევა. აქედან დაახლოებით ნახევარზე ოდნავ ნაკლები არის კერძო სექტორის. დანარჩენი სახელმწიფო პაბლიკ სექტორში არის დაზღვეული. საშუალო თვიური პრემია არ აღემატება 28 ლარს. დაახლოებით ეს არის 10 ევროზე ქვემოთ, უფრო ნაკლებიც. მაშინ, როდესაც იზრდება წამლებზე ფასი, იზრდება სამედიცინო მომსახურების ფასები, იზრდება ზოგადად კომფორტის მიმართ ყოფაქცევის მოდელი, ანუ ცხოვრების სტილისგან გამომდინარე პრევენციული ზომებით, რომელსაც ადამიანები მიმართავენ, ამ ნაწილში თანხას ხარჯავენ, ნაწილი ეხება სამედიცინო დაზღვევას, ნაწილი ვერ ეხება, ანუ თქვათ იგივე ჯანმრთელობის დაცვის კუთხით, იგივე ფიტნეს კლუბებში და ასე შემდეგ. ეს ნაწილი არ ეხება, ნაწილი შეიძლება შეეხოს და ჯამში რო შეხედოთ, ჯერ ერთი ისედაც ცოტა არის დაზღვეული მთელი მოსახლეობის. მე აქედან მისი ნახევარი არის კერძო სექტორში და ეს ნახევარი საშუალოდ იხდის მხოლოდ დაახლოებით 9-ჯერ ნაკლებს, ვიდრე ევროპაში ევროპული სერვისი. ამასთან ერთად არ უნდა გვავიწყდეს, რომ რა თქმა უნდა მოქმედებს საყოველთაო დაზღვევის პირველი შრე, რომელსაც სახელმწიფო ბიუჯეტით აფინანსებს და გარკვეულწილად ამან შეცვალა თამაშის წესები სამედიცინო დაზღვევის ნაწილში. მე ცოტა სკეპტიკურად ვიყავი და დღემდეც ვარ ამ საყოველთაო დაზღვევის ნაწილში მაკროეკონომიკურად თუ შევხედოთ აქ დიდი ცვლილებები უნდა განიცადოს ამან, იმიტომ რომ ბიუჯეტზე ყოფნა ეს მზარდი მოთხოვნებია. სექტორს პრობლემას უქმნის, კონკურენციას უზრდის, ანუ ახალისებს თუ უფრო მეტად შეზღუდულს ხდის. აი ამ ნაწილში რა საყოველთაო დაზღვევის. არა, ეს სოციალური პოლიტიკის ნაწილია უფრო, ვიდრე სამედიცინო დაზღვევის ინდუსტრიის ნაწილი, თუმცა ის სამედიცინო დაზღვევა სოციალური პოლიტიკის ნაწილი უნდა გახდეს, მაგრამ ესეთი არჩევანი დღეს და ამ მოცემულობაში უნდა განიხილოს ნებისმიერ მოთამაშემ თავის თავი წარმოიდგინოს. ეს მომავალში, ჩემი აზრით, უფრო მეტ შესაძლებლობებს გაუხსნის, იმიტომ რომ ადრე თუ გვიან ბიუჯეტს ასეთი ტიპის სრულფასოვანი საყოველთაო დაზღვევის ნაწილში, საყოველთაო სამედიცინო მომსახურების ნაწილში
ვერ შეეძლება, იმიტომ რომ როგორც გითხარით, დაახლოებით იზრდება დაახლოებით 20-25%-ით ჯამური პაკეტი, სადაც დაზღვევის წილიც არის, არადაზღვევის წილიც არის, ადამიანები რასაც უნდა ხარჯავდნენ, ხო? შესაბამისად, ბიუჯეტი ამას ვერ დაეწევა ვერანაირად. თვითონ ბაზარი არის დაახლოებით 210 მილიონის. საშუალო ბოლო 210 მილიონი ლარის. საშუალოდ ბოლო 4 წლის განმავლობაში საშუალო წლიური ზრდა აქ ბაზრის იყო 12.9%. ეს ბაზრის ზრდა მეტყველებს იმაზე, რომ პენეტრაცია კიდევ უფრო უნდა გაიზარდოს. ერთი და მეორეც გლობალური ტრენდი ისეთია, რომ 12.9% კი არა, ჩვენი შეფასებით ეს უნდა გაიზარდოს დაახლოებით 20%-ზე მეტი. თქვენ მე ამით ვსაუბრობ იმას, რომ პოტენციალი სამედიცინო დაზღვევის ნაწილში არის გაცილებით დიდი და ეხლა ვთქვათ არსებულ ბაზრის წილებზე სტრატეგიული ფოკუსი პრაქტიკულად შეცდომა იქნება, იმიტომ რომ ეს არის სრულიად განსხვავებული ასე ვთქვათ სტრუქტურა შეიძლება მივიღოთ ბაზრის 2-3 წლის შემდეგ, მით უმეტეს აქ საყოველთაო დაზღვევის ნაწილიც შეიძლება შეიცვალოს და აი იქ უნდა ითამაშონ პერსპექტივაში სამედიცინო დაზღვევის სადაზღვევო კომპანიებმა. თქვენ პორტფელში რა წილის დაკავებას ვარაუდობთ სამედიცინო დაზღვევით და დღეს როგორ ნაწილდება თიბისი დაზღვევის პორტფელში სადაზღვევო მომსახურებები, რომელსაც ამ 2 წელიწადნახევრის განმავლობაში მომხმარებელს სთავაზობდით. როგორ ფიქრობთ, აი 1 წლის ჯამში ან 2 წლის თავზე ამ შეთავაზებიდან თიბისი დაზღვევის პორტფელი როგორ უნდა გამოიყურებოდეს? ჯერჯერობით სამედიცინო დაზღვევის პორტფელი ეხლა რამდენიმე კომპანიას აქვს, მხოლოდ თქვათ მიზერია ჯამურ წილში. ჩვენი ჯამური საბაზრო წილი გახლავთ არასამედიცინო ნაწილში დაახლოებით 22-23%. და როგორც გითხარით, ლიდერები ვართ განსაკუთრებით საცალო ბაზარზე. ასე რომ დღეს არაფერიც არ გამოიყურება, დღეს პრაქტიკულად არაფერი. მიზანი რა აქვს ტიპის დაზღვევა? მიზანი არ არის, ეს მინდა გითხრათ, რომ მიზანი არ არის სამედიცინო ნაწილში, სხვა დანარჩენ ნაწილში, რა თქმა უნდა, ამბიციური მიზნები გვაქვს. სამედიცინო დაზღვევის ნაწილში ნამდვილად არა გვაქვს ბაზრის წილების ამბიცია, იმიტომ რომ ვიცით, რომ სრულად განსხვავებული სტრუქტურა იქნება მიღებული, თუმცა გვაქვს ამბიცია, რომ იმ სექტორზე, სადაც ჩვენ ვხედავთ ყველაზე მეტ განვითარებას და ეს კერძო სექტორს ეხება მხოლოდ კერძო სექტორს, აქ ჩვენ დავიკავებთ მნიშვნელოვან წილს დაზღვეულების რაოდენობის კუთხით. ფინანსურად ეს შეიძლება გამოისახოს თუ დაყოლათლიანი სამედიცინო დაზღვევის ბაზარი ისეთი ტემპით ვერ გაიზრდება, როგორც ეს სექტორი, გულისხმობ საშუალო და მაღალანაზღაურებად კატეგორიას დასაქმებულებისა. ამ ნაწილში ჩვენ გვინდა მნიშვნელოვანი გარღვევა ვიპოვოთ, იმიტომ რომ რეალური შესაძლებლობები და მოთხოვნებიც და სენსიტიურობაც განსაკუთრებით აქ არის, იმიტომ რომ ყველა სხვა დანარჩენ ნაწილში წვდება სახელმწიფო საყოველთაო დაზღვევა, დაბალ პრემიარული მასობრივი ტიპის დაზღვევები, თქვათ იგივე რაოდენობრივად დიდი დამსაქმებლები, ვინც არიან ხო ქსელური ქარხნები და ასე შემდეგ. ეს ნაწილი ამ ნაწილში დიდად არ იზრდება, იმიტომ რომ აქ საყოველთაო დაზღვევის ნაწილიც ფართოდ ფარავს. ამიტომ ჩვენი აზრით ჩვენ გავხდებით, უბრალოდ ესეთი ამბიცია გვაქვს, რომ იმ კლასში, სადაც კერძო დამსაქმებლები არიან, კერძო კომპანიები და განსაკუთრებით კი საშუალო ზომის კომპანიები, სადაც საშუალო ანაზღაურება საკმარისად ადეკვატურია, რომ დანაზოგები და ასეთი ტიპის დანახარჯები განახორციელოს დამსაქმებელმაც და დასაქმებულაც ან ცალკე ან ორივემ ერთად, აქ დავიკავებთ ცალსახად ლიდერ პოზიციებს რაოდენობის კუთხითაც და რა თქმა უნდა ეს აისახება ბატონო, გუშინ თქვენ პრეზენტაციაზე ესეთი რამე ახსენეთ, რომ თქვენ არ გაქვთ ასე ვთქვათ ბიზნეს ინტერესები, თქვენ გაქვთ ინტერესი, რომ მომხმარებელმა მიიღოს ხარისხიანი მომსახურება. და ახსენეთ, რომ არ გაქვთ ასე ვთქვათ ინტერესი და კონფლიქტიც არ ფლობთ, თიბის დაზღვევა არ ფლობს სამედიცინო დაწესებულებას და ამ შემდეგ. დღეს ფიქრობთ, რომ ეს არის პრობლემა ამ სექტორში, ან ხვალ შეიძლება გახდეს პრობლემა. თქვენ ევროპულ გამოცდილებაში საუბრობენ მათ შორის ალბათ დაიცნობა კითხვა, რომ თვითონ თიბისი დაზღვევა, თიბის
თიბისი ჯგუფის, არა ბანკის შვილობილი, არამედ თიბისი ჯგუფის შვილობილი და ბანკთან მიმართებაში რამდენად კონფლიქტურად გამოიყურება, ამაზე ძალიან ბევრი. რა თქმა უნდა, ეს კონკურენტები აღიქმავენ ამას დისკრიმინაციულად, თუმცა ამაში ვერანაირ დისკრიმინაციას ვერ ხედავ, იმიტომ რომ გახსნილია, მთავარია მომხმარებელს კონდეს არჩევანის თავისუფლება, რაც არსებობს, მთავარი არ იყოს კარტელური გარიგება და მთავარია სადაზღვევო კომპანიებსა და მეორე კონტრაგენტს შორის, ამ შემთხვევაში უნდაც კომერციული ბანკს თუ ვისაუბრებთ, არ იყოს ბიზნეს ინტერესთა კონფლიქტი. ბიზნეს ინტერესთა კონფლიქტი არის სწორედ იქ ნაწილში, სადაც ფასი, ერთიანი ფასის, ასე ვთქვათ, გაშლა, უბრალოდ გაყოფა ხდება ორ ბიზნეს სტრუქტურას შორის. მაგალითისთვის რო გითხრათ, სადაზღვევო პრემიების დაახლოებით 1/3 მოდის წამლების ანაზღაურებაზე. 32-35%. დაახლოებით მაგაზე მეტი 40%-ამდე მოდის ამბულატორიულ მომსახურებად. ანუ შინაარსობრივად რო ვთქვათ, სადაზღვევო კომპანია, რომელიც ფლობს აფთიაქს ან საავადმყოფოს ან პირიქით შეიძლება ორივეს ერთად. ან პირიქით აფთიაქების ფლობენ მას. ამ შემთხვევაში ბიზნეს ინტერესთა კონფლიქტია, იმიტომ რომ ფასის სტრუქტურა და მარჟა სად გადანაწილდება აშკარაა. ჩვენ ამაზე უარი ვთქვით და ეს იმიტომ კი არ ვთქვით, რომ უარი რომ რაღაცა რეგულაციებში მე მოლოდინი იქნება. არა, არა ბიზნესისთვის ეს არის დამანგრეველი ინტერესთა კონფლიქტი და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება კანონმდებლობრივად რაღაც შეიცვალოს, ჩვენ ამის ინიციატორი მაინც არ ვიქნებით, იმიტომ რომ ერთის მხრივ ჩემი აზრით ჩვენს ტიპის სადაზღვევო კომპანიას უნდა უხაროდეს კიდევაც, რომ სხვა სადაზღვევო კომპანია, რომელიც ესე ფლობს, მიჯაჭვული არის ამასთან, ბიზნეს ინტერესთა კონფლიქტი აქვს და ასე შემდეგ და მისი განვითარების პერსპექტივა შეზღუდული იქნება. პროვაიდერებს 200-მდე კლინიკასთან მიდის მოლაპარაკება, როგორც გუშინ იყო ნახსენები და კონკრეტული კრიტერიუმი, ვინც დააკმაყოფილებს კრიტერიუმებს, ასე იყო თქვენი გუშინ პრეზენტაციაზე. რაში მდგომარეობს ეს კრიტერიუმი, რა უნდა იყოს მთავარი, რითიც თიბისი დაზღვევა არჩევს პარტნიორებს? ზოგადად საუბრობდი, რომ სწორედ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემატიკა მოდის პროვაიდერებთან ურთიერთობის ნაწილში. პროვაიდერებთან დასაქმებელს თავისთავად არ აქვს კავშირი. პროვაიდერებთან აქვს კავშირი უკვე დაზღვეულს და სადაზღვევო კომპანიას. აი სწორედ დაზღვეულსა და პროვაიდერს შორის, ანუ კლინიკას შორის ურთიერთობის მომსახურების ხარისხიდან იწყება უკმაყოფილება, აკმაყოფილება სადაზღვევო კომპანიის მიმართ. ანუ ირიბად ეს გადმოდის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სადაზღვევო კომპანიებს კონდეს მოთხოვნების სტანდარტების მიხედვით ერთი და დროული გადახდის სისტემა. დღეს ელემენტარულები არ სრულდება. ანუ ჩვენ რასაც ვაკვირდებოდით, აქ ერთ-ერთი გამოწვევა არის, რომ კლინიკები დროულად ვერ იღებენ თანხებს სადაზღვევო კომპანიებისგან. 2-თვიანი, 3-თვიანი დაგვიანება არის ტრადიცია, არის 6-თვიანი, 1-წლიანი დაგვიანებები, იქ რაღაცა არ ვიცი რის გამო, დაგვიანებების გამო კონტრაგენტი ანუ კლინიკა იწყებს ან ფასის გაძვირებას, ან ხარისხის შემცირებას და ასე შემდეგ. ეს მე აისახება დაზღვეულზე, დაზღვეულიდან უკმაყოფილება სადაზღვევო კომპანიის მხრიდან და ასე შემდეგ. კლინიკების შემთხვევაში, როდესაც აი ჩაწერის სისტემაში ხდება დროის გადაცილება, დისციპლინურად ხდება რეალურად მართვა მთელი პროცესი, როცა ჩვენ გვიწევს. აი ამაზე ვსაუბრობთ. ელემენტარულად უნდა მოხდეს გამჭვირვალე სისტემის დანერგვა და ჩვენ ამას გავაკეთებთ კლინიკებთან მიმართებაში. გამჭვირვალობა ნიშნავს, რომ რა მომსახურება იქნა გაწეული, რა ფასებად, რამდენად ალტერნატივები იყო შესაძლებელი გამოყენებული და სხვანაირად მოხდა. იცით რომ დამატებითი წამლების დანიშნა, როცა საჭირო არ არის, დამატებითი რაღაცა დანიშნულებების, რომელიც თავი გაამართლოს და გააძვიროს მომსახურება, ესეთი ძალიან გავრცელებული ტრენდია. ჩემი აზრით ეს ბაზრის სიმახინჯია. ამ შემთხვევაში ჩვენ ეგეთ მოთხოვნებს დავაყენებთ. სამაგიეროდ ვთავაზობთ როგორც კლინიკებს და პროვაიდერებს, ვთავაზობთ როგორც ოპერატიულ მყისიერ ანაზღაურებას, სადაც მათ აღარ დაჭირდებათ იმ პერიოდში ან ბანკის სესხით შეივსონ თავის ხარჯები, ან ინვესტიციების შესაძლებლობები გაეზარდოთ და ასე შემდეგ. ეს პრობლემებს მოუხსნით. სამაგიეროდ ასევე ვთავაზობთ, რომ
ჩვენ გვექნება 4-5 სტანდარტის დაახლოებით 5 ტიპის სტანდარტი შეიძლება იყოს ესა მომსახურების ხარისხზე და თვითოეული ხარისხის მიხედვით შეფასდება ასე ვთქვათ ბალებით, სკორინგი მოხდება და იქნება ადმინისტრაციული მას ჩვენ ვერ ჩავდებთ, იქნება სამოტივაციო პაკეტი. ანუ იმ შემთხვევაში ვინც იქნება ყველაზე კარგი, მარტივად რო წარმოვიდგინოთ ვთქვათ სტომატოლოგიური კლინიკა. სტომატოლოგიური კლინიკა რომელთა მიმართაც დაზღვეულებს აქვთ ყველაზე ნაკლები პრეტენზია, რომლებიც ყველაზე ოპერატიულად ემსახურებიან, რომელიც ყველაზე ხარისხიანად ემსახურებიან, რომელთაც თქვა დროის ფაქტორი შემცირებული ეგ ჩაწერის და ამ შემდეგ ერთ-ერთი დეტალია, თუმცა ერთ-ერთი დეტალია ძალიან მნიშვნელოვანი. ჯამურად დაახლოებით 20-მდე დეტალია ყველაზე კრიტიკული და აქედან ერთ-ერთი მთავარი ის არის არა უბრალოდ ჩაწერა, არამედ დროის ფაქტორი, ფიზიკურად მისვლის თემა. ფიზიკურად მისვლა თურმე არ არის საჭირო კლინიკებში. ეს კი არა რომ ჩაწერაა საჭირო. იცით 74% მომსახურებისა, სამედიცინო მომსახურებისა ისეთი ტიპის არის, რომელიც ან ონლაინ შეიძლება გაკეთდეს, ან on-site სახლში. ანუ საერთოდ არ არის მისვლა კლინიკაში. ეს სტანდარტული ისე 70%-ზე მეტი. გესმით და აი ამ თემების მოგვარება ჯამში კლინიკებთან მიმართებაში იმ განთესვა იმ კატეგორია ხალხის, რომელიც არ უნდა მივიდეს, არ უნდა დადგეს, არ უნდა ჩაეწეროს საერთოდ, არა თუ იწვალოს ჩაწერაზე და ექიმის რიგში, არამედ საერთოდ არ უნდა ჩაეწეროს, გამოიძახოს და მიიღოს. მეორე, საცობების პრობლემა, იქ თვითონ ძალიან ხშირი არის თემა, ერთ-ერთი პრობლემატიკაა, როცა ბავშვების მიყვანა არ სურთ მშობლებს კლინიკაში, იმიტომ რომ იქ კიდევ უფრო გავრცელების საშიშროებებია. ეს ისეთი პატარა სენსიტიური თემებია და იმიტომაც არის ამ თემაში შეცდომები რომ არ მოსულა, რომ აქ რო რაღაცა გაგეპაროს, ეს სენსიტიურობა გროვდება და უკვე კომპანიის მიერ გაღიზიანებას იწვევს. ეხლა აი ესეთი მოთხოვნები გვაქვს ჩვენ კლინიკებისა და ყველა ტიპის პროვაიდერების მიმართ, გარდა მაგისა ვთავაზობთ იმას, რომ იმიტომ რომ ეს არის ფინანსური კონგლომერატი თიბისი, თიბისი ლიზინგი, თიბისი ბანკი, თვითონ ასეთ კლინიკის მიმართ ფინანსური საინვესტიციო პაკეტის შესაძლებლობები არსებობს გადაიარაღების ნაწილში, ძირითადად უნდა ითქვას, რომ ეს ეგრეთ წოდებული ბრენდული ტიპის კლინიკები ეხლა უკვე მოძულებული აპარატურით სარგებლობენ, ასე ვთქვათ, სამედიცინო ტექნოლოგიებში 5 წელი არის ჩვეულებრივ სხვა ტექნოლოგიებს თუ შევადარებთ დაახლოებით 20 წელი. ანუ ძალიან მალე ცვდება და ძალიან ბევრი სიახლეები. ეს არის განაცხადი, რომელთაც არა მხოლოდ მომხმარებელი, ანუ ადამიანი, არა მხოლოდ კომპანიები, არამედ უშუალოდ პროვაიდერებიც მომავალში ძალიან ბევრ სარგებელს ნახავენ და დაწესებული ვარ, ბევრი სიახლე გველოდება კიდევ თიბისი დაზღვევისგან. ძალიან დიდი მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისათვის და თემებისათვის. პატა ღაძაძეს თიბისი დაზღვევის გენერალური დირექტორის მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში თემაზე, სადაც შეცდომები არ მოსულა. მადლობა მას კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ იყო ჩვენთან ერთად დილიდან. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. მოგზაურობის დროს და უფრო ხშირად მოგზაურობის ბოლო დღეს უკან დაბრუნებამდე და აეროპორტამდე დარჩენილი საათები თუ ერთ ადგილზე კაფეში, სკვერში, ნებისმიერ სხვა მყუდრო ადგილზე ჯდომისთვის გენანებათ ხოლმე და არ იცით სასტუმროდან გამომბარგებულებმა ჩემოდნების საწა იყოთ. ჩვენი შემდეგი სტუმრისგან შემოთავაზებული სერვისის მნიშვნელობას ყველაზე უკეთ მიხვდებით. საჭიროებით კი თბილისში ჩვენზე მეტად smart case-ის მომსახურება ტურისტებს გამოუდგებათ. Smart case ეს არის 24 საათის განმავლობაში კვირაში 7 დღე ფუნქციონირებადი თვითმომსახურების შემნახველი საკანი, რომელიც ქალაქის ცენტრში თავისუფლების მოედანზე მდებარეობს. თვითმომსახურების აპარატი 60,000-ოსგან შედგება და მისი ადგილმდებარეობა განსაკუთრებით კომფორტულია. როგორ მუშაობს სერვისი, დეტალებში ჩვენი სტუმარი გაგვარკვევს გიორგი მაჭარაშვილს, Smart Case-ის დამფუძნებელს მასპინძლობ. გიორგი, გამარჯობა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში იდეაზე გვინდა რომ გითხრა, საიდან გაჩნდა და რატომ იდეა რომ გაეკეთებინათ Smart Case-ის თავისუფლებას. დიდი მადლობა მოწვევისთვის. რატომ გაჩნდა საიდან? ფაქტია, რომ საქართველოს ტურიზმის ინდუსტრია იზრდება
და ხშირად ჩვენთან ტურიზმის ინდუსტრია სამწუხაროდ მიბმულია მხოლოდ დაბინავების სექტორზე, როგორც სასტუმროს გახსნა, გესტჰაუსი, ბინის გაქირავება შემდეგ და ხშირად ძალიან ჩამორჩებით სხვა დამატებით სერვისებში, ნუ ყვებას არ გულისხმობ, აქ ვუსწრებთ ალბათ ევროპასაც, ჩამორჩებით, ხო, ნუ ძალიან ისე. თუმცა ბევრად არ ჩამორჩებით ყოველ შემთხვევაში, ხა ყვება გვაქვს. ხო, ყვებაში კარგად ვართ, მაგას ვამბობთ და სხვა ნაწილში თქვათ იგივე ქვეყანაში სადაც დაახლოებით 9 მილიონი ტურისტი იყო შარშან შემოსული თავის ვიზიტორიანად უკანასკნელი სტატისტიკით თითქმის არ არსებობდა და საერთოდ არ იყო შემნახველი საკანი თუ არ ჩავთვლით ეს ძველი სუელს რომელიც ამაგზლის მოედანზეა და აეროპორტს უნდა ქონდეს საკუთარი მაშინ როდესაც ნებისმიერ ქვეყანაში რომელსაც ბევრად და ქალაქები რომელიც უფრო მცირე რაოდენობის ტურისტს მასპინძლობს მსგავსი სერვისები თავაზობენ. რას თავაზობს smart case-ი მომხმარებელს ტურისტებს საინტერესო ის შეიძლება არა ტურისტებს გამოიყენოს და დაჭირდეს. თუ ბატონო ნებისმიერ მომენტში შეუძლია მივიდეს თავად როგორც არის სწრაფი ჩარიცხვის აპარატები ზუსტად იგივე პრინციპით აერჩიოს დრო, აერჩიოს ვადა რა ვადით სურს შენახვა ნივთის და უბრალოდ შეინახოს იმ ვადით როდესაც მას თქვათ ეგრეთ წოდებული ჩეკაუთის მერე ფრენამდე აქვს რაღაც დრო ამ პირიქით ადრე ჩამოვიდა დედაქალაქში და ნუ როგორც ვიცით 2 საათია ყველაზე გავრცელებული დრო ეგრეთ წოდებული ჩეკინისთვის შესაბამისად მანამდე თქვა დილის 6 საათზე დილის 7 საათზე ფრენა ან ქუთაისიდან ჩამოდიან რომ აი ეს თავის უსაფრთხოების სისტემა როგორ გვაქვს უზრუნველყოფილი უსაფრთხო ძალიან მარტივია და ერთი რომ თავისუფლება აბსოლუტურად ყველაფერი კონტროლდება კამერებით 24 საათიანი ვიდეო მონიტორინგია როგორც ჩვენი მხრიდან ისე ზოგადად იმ ტერიტორიაზე ყველა კომპანია საკუთარი ვიდეო მონიტორინგი აქვს ძალიან ვრცელი და თან ძალიან მარტივია ხა იქ არავინ არ ინახავს რაიმე ფასეულ ნივთს ადამიანი ინახავს თავის ერთი კვირის რაღაც ტანსაცმელს რომელიც გაუჭუჭყიან და დაბინძურს ის ტანსაცმელი ძალიან არა ვინ შეიძლება მოიპოვოს იმის არა ფასეულ ფინანსურად გაქვთ თუ არა ასე ვთქვათ სერვისი რომელიც შეიძლება მოიცავდეს რომ თქო ვიღაც დატოვა ტურისტმა თავის ბარგი და მოითხოვს აეროპორტში ამ ბარგის ტრანსპორტირება თქვენი smart case კომპანიის მხრიდან. ესეთი სერვისი არ გვაქვს და ესეთი არ ყოფილა მოთხოვნა თუ რაღაცა გამოუვალი მდგომარეობიდან შეიძლება რაღაცაზე შევთანხმდეთ უკვე ძალიან ინდივიდუალურად, თუმცა ესე სერვისად არ გვაქვს. უფრო მეტად ტურისტები იყენებენ სერვისს თუ არის შემთხვევა, როდესაც თქვა იგივე თბილისში გადაადგილებისას ნებისმიერ ჩვენგან შეიძლება დაჭირდეს რაღაც ნივთის დროებით შენახვა, როცა სხვა მიმართულებით საქმეზე შეიძლება შეიძლება რომ რა თქმა უნდა დაჭირდეს, მით უმეტეს გვერდზე სავაჭრო ცენტრებია, ასე შემდეგ, ხა თავისუფლებაზე, თუმცა ჩვენი დაკვირვებით რაც უყურებთ ეს არის თითქმის ტურისტი რომელიც ან ელოდება ტრანსპორტს არ უბრალოდ თავისუფალი დღეს საღამოს მიდის ან საერთოდ არ რჩება თბილისში არაპირებს ღამის თევას მიდის არ სომხეთში ან დღეს არსებული მოთხოვნიდან გამომდინარე დგას თუ არა საჭიროება სხვა დამატებითი შემნახველი ლოკაციების თქვა გაჩენის და ფიქრობთ თუ არა ამ ამაზე კი ვფიქრობ დამატებაზე რამდენად დგას ამას გვანახებს დრო უბრალოდ ეს პლუს ანუ რაოდენობა რაც შემოწ საქართველოს ტურისტ საკმაოდ ბევრია მეორე პრობლემაა რომ იმ ტურისტმა არ იცის საქართველოს გავს სერვისი არსებობს მე მინახავს ბევრად პატარა ქვეყნებში ბევრად პატარა ქალაქებში დაბალი რაოდენობის ტურისტი სადაც ინფორმაციული ნაწილი უკვე კომპანიის მხრიდან უნდა იყოს კი თუმცა ერთი კომპანია თუ არ შეძლებს სრული ინფორმაციას და მინახავს სადაც 20-30 მსგავსი კომპანია მუშაობს და უბრალოდ ნებისმიერ ტურისტს ჩამოდის პირველი იცის რომ თავის ბარგი შეუძლია დატოვოს და ავტომატურად ანუ მიწოდება ქმნის ამ შემთხვევაში მოთხოვნას შესაბამისად როცა არის 9 მილიონი ტურისტი შეიძლება ეს მომენტიც გახდეს რომ რაც მეტი იქნება მიწოდება მეტი იყოს მოთხოვნა რამდენი თვე რაც მუშაობს უკვე smart case-ი ფიზიკურად 15 თუ 16 დეკემბერი იყო რომ განვათავსეთ რეალურად თქვა შეგვიძლია ახლა დავიწყოთ იანვრიდან ამ წლის რა გამოდის 4 თვე ნელა მზარდია თავისთავად ხო სეზონიც თავისთავად იმიტომ ხა თებერვალი ნაკლებია მოგახსენებთ მარტი ხო სეზონიც მოახლოვდა ასე ვიკითხებთ შედეგებს საზაფხულო ტურისტული სეზონის შემდეგაც წარმატებებს გისურვებთ გაფრთხილებაზე კიდევ უფრო მეტ ტურისტს მათ შორის თქვენი smart case-ების გამოყენების ნაწილში გიორგი მაჭარაშვილს smart case-ის დაფუძნებელს მასპინძლობთ და მასთან ერთად გემშვიდობებით საქმიანი დილის ეთერიდან ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს